გამორჩეული არის ჩვენი უფალი. მადლობა ღმერთს, რომ დღევანდელ დღეს ჩვენ მართლაც გვაქვს ამ ადგილზე მშვენიერი საშუალება, რომ ერთად გავიხაროთ ჩვენ უფალ ღმერთში, დიდება უფალს. მე მინდა გავაგრძელო წინამსახურებაზე დაწყებული თემა, რა თქმა უნდა. აღარ გავიმეორებ, რაზეც ვილაპარაკეთ, უბრალოდ მოკლედ მინდა, რომ იგივე მუხლები წავიკითხო და გავაგრძელოთ დღეს ამ ნაკოფებზე საუბარი. ჩვენ ვილაპარაკეთ გასულ მსახურებაზე გალატელთა მეხუთე თავიდან, მე-16 მუხლიდან, სადაც წავიკითხეთ: აჰა, მე გეუბნებით, იარეთ სულიერად და აღარ აღასრულებთ ხორცის გულისთქმებს. ვინაიდან ხორცს სულის საწინააღმდეგო სურს, სულს კი ხორცის საწინააღმდეგო. ისინი ერთმანეთს საწინააღმდეგებიან, რათა აკეთოთ არა ის, რაც გსურს. და თუ სულით მიყვებით, და თუ სულს მიყვებით, რჯულის ქვეშ აღარ ახართ. უფალ ღმერთს დიდება ძვირფასებო. რაც ჩვენ აი ამ მუხლებში აღვნიშნეთ წინამსახურებაზე, ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ. აი აქ არის აღწერილი ის მდგომარეობა, რაც ხდება ზეციდან შობილი ადამიანის შინაგანში და გულში. აქ არის ლაპარაკი ორ ბუნებაზე. ლაპარაკი არის ხორცზე, ეს არის ძველი ბუნება ადამიანისა, რომელშიც ცხოვრობდით ჩვენ უდესღაც, რომელსაც თავისი გულისხმები გააჩნია და ყოველთვის ის თავისი ძველი ბუნებიდან გამომდინარე ებრძვის ყველაფერს სულიერს, რაც არის ადამიანში. ხოლო სული თავისი მხრიდან, ეს არის ჩვენი არსების განახლებული ნაწილი, როგორც თქვით, ანუ ზეციდან შობილი ადამიანის განახლებული ბუნება, რომელიც ეწინააღმდეგება ხორცის საქმეებს. და გამოდმებით, აი ეს ბრძოლა მიდის ჩვენ შინაგან ადამიანში და ეს მუხლი გველაპარაკება ასე, რომ ჩვენ იმას არ ვაკეთებთ, რაც გსურს, მაგრამ ხშირად ვაკეთებთ იმას, რაც არ გსურს. ან ყოველ შემთხვევაში შინაგანად არის ის სურვილები, რაც ჩვენ არ გსურს. ჩვენ ვილაპარაკეთ ზეციდან შობილი ადამიანის ბუნებაზე, აი აქ, რომ გამუდმევით ეს ბრძოლა მიდის ადამიანში, იმიტომ რომ ძველი ხასიათი და ბუნება ცდილობს ყოველთვის შეეწინააღმდეგოს იმ ღვთიურ ბუნებას, რომელიც ჩვენში ჩადო ღმერთმა, და ეს გამუდმებული ბრძოლა არის ადამიანებს შორის. და რა გამოსავალსაც ჩვენ აქ თავაზობს მოციქული პავლე, ჩვენ ვხედავთ: და თუ სულს მიყვებით, რჯულის ქვეშ აღარ ახართო მაშინ თქვენ. და აი ამ გამუდმებულ ბრძოლაში ადამიანები ხშირად ვარდებიან რჯულის ქვეშ, რადგან ჩვენ კითხულობთ ბიბლიას, კითხულობთ ახალ აღთქმას და ჩვენ გამუდმებით გვხვდება, რა თქმა უნდა, რჯულში საწინააღმდეგო იმ ხორციელი საქმეებისა, რომელი ხორციელი საქმეებით შეიძლება იბრძვის ჩვენი ბუნება აი ამ ხორციელი საქმეების მხრიდან. ეს არის დაწყებული ათიმცნებიდან, მთელი რჯული, არ იმრუშო, არ იქურდო, ასე შემდეგ. და ჩვენ ვიცით, რომ რჯული ლაპარაკობს ყოველთვის ცოდვის წინააღმდეგ. მთელი ბიბლია გველაპარაკება ჩვენ, როცა რჯულზე ვლაპარაკოთ, რომ რჯული თავისთავად ცუდი არ არის. რჯული თავისთავად კარგია, წმინდაა, სულიერი არის. რჯული თავისთავად ძვირფასებო ჩვენ გვიდგენს იმ სტანდარტებს, რომელ სტანდარტებშიც უნდა იცხოვრონ ადამიანებმა. მაგრამ რჯულს არ გააჩნია ის დანიშნულება, რომ ადამიანი რჯულის მიხედვით განიწმინდოს. რჯულის მიხედვით ადამიანი განთავისუფლდეს. რჯულის ფუნქცია არის, სარკის ფუნქციას ასრულებს რჯული: ჩაიხედო სარკეში და დაინახო შენი რეალური მდგომარეობა. მაგრამ შემოძვირფასებო, როდესაც ვლაპარაკობ ჩვენ მადლზე და იესო ქრისტეს როლზე ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენ უნდა ვიცოდეთ აუცილებლად, რომ რჯული გვაჩვენებს, რა არის სოდვა, და რჯულს არ გააჩნია იმისი ძალაუფლება, რომ ჩვენ გაგვანთავისუფლოს ამ ყველაფრისგან. მაგრამ ჩვენი ხსნის საკითხში მთავარი როლი ეკისრება უფალ იესო ქრისტეს. იესო ქრისტეს წმინდა გაღებული მსხვერპლის მეშვეობით ჩვენ დღეს ვღებულობთ გადარჩენას, მიუხედავად ჩვენი საქმეებისა, მიუხედავად ჩვენი განვლილი ცხოვრებისა. როდესაც ვირწმუნეთ უფალი იესო ქრისტე და მივიღეთ საკუთარ ფსელად რწმენით, ბიბლია გველაპარაკება, რომ ჩვენ ღმერთმა ყველაფერი გვაპატია და მადლით ვარ ჩვენ გადარჩენილები. მაგრამ ჩვენ უკვე გადარჩენილი ადამიანები შემდგომში, როცა ვაგრძელებთ ჩვენ ცხოვრებას, როგორც ხსნის საკითხში ძვირფასებო, მთავარი როლი ეკისრება უფალი იესო ქრისტეს და ქრისტეს გარეშე არ არსებობს გადარჩენა, ასე ჩვენი განწმენდის საკითხში მთავარი როლი ეკისრება სულიწმინდას. ღმერთის დიდებულ სულს, რომელშიც ცხოვრებას აქვს თავაზობს მოციქული პავლე, რომ ჩვენ გამთავისუფლდეთ ცოდვისაგან. ისიც რა არის ძვირფასებო? რა თქმა უნდა, ცუდი შეიძლება ვთქვათ, ერთი მხრივ არაფერი არ არის იმაში, რომ
ადამიანი ცდილობდეს, რომ ღმერთს აამოს. ცუდი არაფერი არ არის იმაში, რომ კითხულობდეთ ბიბლიას, ლოცულობდეთ, უმარხულობდეთ, კეთილ საქმეებს ვაკეთებდეთ. ეს ყველაფერი შემიძლია გითხრას ვფასებო, რომ ჩვენი სულიერი ცხოვრების განუყოფელი ნაწილიც არის. ცუდი არაფერი არ არის იმაში, როდესაც ჩვენ ცდილობთ, რომ რაღაცები შევასრულოთ ჩვენ ცხოვრებაში. დავიცვათ ესა თუ ის ქრისტიანული ნორმები. პირიქით გეტყვით, რომ ეს არის განუყოფელი ნაწილი ჩვენი ქრისტიანული ცხოვრების. მაგრამ არც ერთი ეს მოქმედება, არ ჩვენი ლოცვები, არ ჩვენი მარხვები, არ ჩვენი ბიბლიის კითხვა, არ ჩვენი კეთილი საქმეები ზურფასებო. თავისთავად თუ ეს იქნება ჩვენთვის სულიერების გარეგნული მხოლოდ შემაფასებელი, რომ ამით შევაფასოთ ჩვენ ამ საქმეების ინტენსიურობით ჩვენი სულიერება, მაშინ ეს სხვა საფრთხე შეგვიქმნის ჩვენ. ჩვენ შეიძლება ზურფასებო ისეთ ხაფანგში გავებათ, რომ ჩვენ რჯული შესრულებით აი ამ საქმეებზე დაიმედოვნებული ვდგევართ უფლის წინაშე და ჩვენ გონია ზურფასებო, რომ ჩვენი ეს დამსახურებები გვხვდის ჩვენ წმინდას, გვხვდის უმანკოს. და მაშინ ჩვენ ვექცევით რჯულის ქვეშ და ვცდილობთ, რომ ჩვენი გარეგნული საქმეები ჩვენ ვასიამოვნოთ უფალს. ჩვენ ხშირად ზურფასებო ისეთ არის, ასეთები იყვნენ ოდესღაც ფარისევლები. იესო ქრისტე ფაქტიურად გამოდიოდა ამ ლეგალიზმის წინააღმდეგ და ფარისევლებს ამხელდა რაში? ამხელდა გარეგნულ ღვთისმოსავობაში, ამხელდა იმაში, რომ მათი ლოცვა გარეგნული იყო და ზედაპირული იყო. ისინი ლოცულობდნენ იმიტომ, რომ ხალხს ეჩვენებოდნენ მლოცველებად. მათი მარხვაც ზედაპირული იყო. მათი გაკეთებული მსხვერპლების და შესაწირების ზედაპირული იყო. ამიტომ იესო ქრისტე ამხელდა აი ამ ზედაპირულ მსახურებას და რწმენას, ამხელდა მათ დეუნებოდა. თქვენ გარეგნულად ხართ ღვთისმოსავები. შეთეთრებულ სამარხებს მიამსგავსა, რომ გარედან ისინი იყვნენ როგორც საფლავები, რომლებიც კარგად გამოიყურებიან გარეგნულად, მაგრამ შიგნით ახსილი არიანო უწმინდურებითო. ისეთ რა შემოზრფასებოა, ადამიანები, რომლებიც მხოლოდ რჯულს მიყვებიან და ღმერთთან ურთიერთობა და სულთან ურთიერთობა დაკარგული აქვთ, ისინი შეიძლება რჩებოდნენ გარეგნულ ღვთისმოსავ ადამიანებად. გარეგნულად შეიძლება ამბობდნენ კიდეც რჯულზე ლაპარაკობდნენ, ეს არ შეიძლება, ის არ შეიძლება, ეს არ უნდა გავაკეთოთ, ის არ უნდა გავაკეთოთ. და ნებისმიერ მათგანში, რასაც ისინი იტყვიან, ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს ცუდია, დიახ, არ უნდა აკეთო. მაგრამ როცა ადამიანი ამას გარეგნულად ცდილობს, საკუთარი ძალებით და სულიწმინდის როლის ჩარევა არ ხდება მის სულიერ ცხოვრებაში, მაშინ ამით ჩვენ ვაკნინებს სულიწმინდის როლს და პირიქით ვახშობ ჩვენ, როდესაც ჩვენი გარეგნული მცდელობებით ვცდილობთ, რომ ვასიამოვნოთ ღმერთს. იმიტომ რომ აქედან გამომდინარე, ისეთ რა გამოდის, რომ ჩვენ ღმერთის წინაშე ვდგევართ რითი? რომ ჩვენი საქმეებით, რომელიც რჯულის მხრიდან გვინდა წარმოვაჩინოთ, არადა პირიქით უნდა იყოს ღმერთი თავისი სიწმინდით მოქმედებს იმ საქმეებიდან, რომელიც ულინდება ჩვენი მხრიდან სულიწმინდის მეშვეობით. ჩვენ იმიტომ ზურფასებო ასეთი გამოთქმები გვაქვს, დღეს თუ რაიმე არ ვაკეთებთ ჩვენ, იმიტომ კი არ ვაკეთებთ, რომ გადარჩენილები ვიყოთ ჩვენ. თუ მე არ ამრუშობ დღეს, იმიტომ კი არ ვაკეთებ ამას და იმიტომ კი არ ვცხოვრობ წმინდად, რომ გადარჩენილები ვიყო. მე იმიტომ არ ვრუშობ, რომ გადარჩენილი ადამიანი ვარ. ღმერთის სული ცხოვრობს შენში და ღმერთის სულს, რომელმაც განაახლა ჩემი შინაგანი ბუნება და ადამიანი, იმ განახლებულ ბუნებას არ უნდა ცოდვა, არ უნდა მრუშობა. თუ არ ავლოთობეს, იმას ნიშნავს, რომ იმ სულს, რომელმაც განაახლა ჩემი სული, ჩემი არსების საუკეთესო ნაწილს აღარ უნდა ლოთობა, აღარ უნდა გინება, აღარ უნდა მოპარვა, აღარ უნდა სიცრუის თქმა, აღარ უნდა არცერთი უწმინდურება, რომელიც ჩვენ ხვდება წმინდა წერილში. აღარ უნდა, იმიტომ რომ სული ზეციდან არის შობილი, იმიტომ რომ სული ღმერთისაგან არის შობილი და ის გადარჩენილი ნაწილია ჩვენი არსებისა. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა. აი ასე თუ ვიცხოვრებთ, ღმერთის სიწმინდე ვლინდება საიდან ზურფასებო? ღმერთიდან ჩვენ საქმეებში. და არა პირიქით ჩვენი ხორციული ბუნების გავლით ჩვენ ვცდილობთ რაღაცა წარმოვაჩინოთ ღმერთის წინაშე. ღმერთი თავისი დიდებული სული ზურფასებო მოქმედებს ჩვენ შინაგან ადამიანში და ჩვენიდან ვლინდება ქრისტეს წმინდა საქმეები, ვლინდება გადარჩენილი ადამიანის ნაყოფები. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. როგორც ქრისტეს გარეშე შეუძლებელი არის ხსნა, ისე სულიწმინდის როლის გარეშე შეუძლებელია განწმენდა, შეუძლებელია ახალი ცხოვრება. ეს მტკიცედ უნდა დავიმახსოვროთ რომ ჩვენ ჩემო ზურფასებო და მივენდოთ ღმერთის დიდებულ სულს. ამინ. მაგრამ ამავე დროს ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ჩვენი ცხოვრების ბოლომდე, რომ ჩვენი ხორცი
ანუ ძველი ბუნება ადამიანისა, რომელიც ზურფასობა ცდილობს, რომ შეეწინააღმდეგოს სულიწმინდას, ის ძველი ბუნება ყოველთვის ეცდება ზურფასობა, რაღაცა შემოგიგდოს. ის ძველი ბუნება ყოველთვის ეცდება, რომ რაღაც გაგახსენოს. რაღაც ისკენ იყო მიდრეკილი და ეშმაკი და მტერი ბოროტი სატანა სარგებლობს იმ ძველი ბუნებიდან. და ის ძველი ბუნება გამუდმებით ეწინააღმდეგება სულს. ეს ბრძოლა ჩვენი ცხოვრების ბოლომდე იქნება. Da tu es brzola ჩვენში ამით ნუ რა ვინ ზურფასებო? Ნუ გაიტეხავს იმას და ნუ იტყვის, რატომ ხდება რომ კიდევ ეს სურვილები ჩნდება? იმიტომ ხდება რომ შენ ზეციდან შობილი ადამიანი ხარ. ძველი ადამიანი გებძვის თავარი ის არის შენი ბუნების საუკეთესო ნაწილი განახლებული ზეციდან შობილი. ამ დროს რა პოზიციას იკავებს? ამ დროს ზეციდან შობილი ადამიანი ზურფასებო. მას არ უყვარს სოდვა. ზეციდან შობილ ადამიანს არ უყვარს ზურფასებო უწმინდურება. მიადრეს მოგიყვანეთ მაგალითი, კიდევ მინდა მოგიყვანოთ ეს მაგალითი. არსებობს ორი ბუნება, არის ზურფასებო ღორის ბუნება და წერია პირდაპირ ზურფასებო. განბანილი ღორი, როგორც არ უნდა დაბანო წავა და ისევ ტალახში ჩაძვება. ეს არის ძველი ბუნება, ხორციული ბუნება ადამიანისა, რომელშიც ცხოვრობს ადამიანი. როგორც არ უნდა განიწმინდოს, ის ისევ მიდის და ტალახში წვება. იმიტომ რომ იმ ღორს სიამოვნებს ტალახში წოლა. მისი ბუნება ასეთ იქსიამოვნებას განიცდის ის. მაგრამ არსებობს მეორე ბუნება ზურფასებო. ეს არის ცხვრის ბუნება და იესო ქრისტე ამბობს, მე მწყემსი ვარ კეთილი. ჩემი ცხვრები მე მომყვებიან, ჩემ ცხვრებს შენი ხმა ესმითო და ისინი მუდამ მომდევენ მე. ჩვენ ცხვრის ბუნების მატარებელი ადამიანები ვართ. და ცხვარს ქონია ასეთი ბუნება, როგორც მოვისმინეთ ადგილზე, რომ ტალახში რო ჩავარდეს ცხვარი, არ უყვარს მას ტალახი, არ ეგუება იმ ტალახს. მოკვდება და არ შეეგუება იმ ტალახს. ის ცდილობს იქიდან ამოვიდეს, იმიტომ რომ არ სიამოვნებს მას ეს ტალახი. ჩვენ ზურფასებო, ღორის ბუნების მატარებელი არა ვარ ზეციდან შობილი ადამიანები. ღორული ბუნება დამთავრდა, წარსულში დარჩა, ჯვარზე გაეკრა იესო ქრისტესთან ერთად. ჯვარცმული იქნა და იესო მოგცა გოლგოთის ჯვრის და ტანჯვის მეშვეობით ახალი ბუნება ზეციდან შობილ ადამიანებს. ცხვრის ბუნება, მორჩილი ბუნება, უფლის მიმყოლი ბუნება ზურფასებო. და აი ამ ბუნებაში მაცხოვრებელი ადამიანები, თუ კი სადღაცას ვარდებიან კიდეც შესტომაში, არ ეგუე ბიან, ისინი იბრძვიან, ინანიებენ, ღმერთისკენ ტრიალდებიან, ისევ სულიერად იქცევიან და ღმერთის დიდება მოდის ამ ადამიანებზე. უფლისული ავსებს ამ ადამიანებს, უფლისული ეხმარება ამ ადამიანებს, ზალას აძლევს და ისინი განახლებული ზალით მიყვებიან უფალს. აი განსხვავება ზესიდან შობილ ადამიანსა და იმ ადამიანს შორის, რომელიც ხორციელად ცხოვრობს. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. ამიტომ წინა მსახურებებზე რაც ვილაპარაკე, მოკლედ რომ გავუკეთო ორ წინ დადებაში შეჯამება, ეს არის ის, რომ ჩვენ უნდა ვიაროთ, რასაც მოციქული პავლე გვთავაზობს ჩვენ. აი ამ შემთხვევაში გამოსავალი არის ის, ზურფასებო, რომ ჩვენ მორწმუნე ქრისტიანებმა უნდა გავაკეთოთ არჩევანი. მოციქული პავლე ჩვენ გვეუბნება გამოსავალს, რომ ჩვენ აი ამ დროს დავდგეთ ჩვენი არსების საუკეთესო ნაწილის მხარეზე. ვის მხარეზე დგეხარ შენ დღეს, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს შენ ცხოვრებაში. რა არჩევანს აკეთებ, დიდი მნიშვნელობა აქვს შენ ცხოვრებაში. სულში სიარული ზურფასებო, რომელზეც ვლაპარაკობ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ სცენაზე მაყურებელი ვით იჯდე, გულხელ დაკრეფილი და შორიდან ადევნებდე თვალყურს, თუ სულიწმიდა როგორ იბრძვის შენში. არა ზურფასებო, არ შევსდეთ და არავინ არ მოგვატყუოს ჩვენ. ეს არ არის პასიური მდგომარეობა. ეს არის ის მდგომარეობა, იმიტომ რომ სახარება გველაპარაკება თავის მიძღვნაზე, განწმენდაზე, ერთგულებაზე. ამ დროს ზურფასებო, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ მაყურებლები უნდა ვიყოთ. ჩვენი სინდისი ზურფას, ჩვენ სინდისში ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი. შენ დგეხარ იესო ქრისტეს მხარეზე, შენ დგეხარ სიწმინდის მხარეზე და შენ დგეხარ სულიწმინდის მხარეზე. თუ ამ არჩევანს აკეთებ შენ, თუ ამ არჩევნის მხარეზე დგეხარ ყოველთვის და ღმერთის წინაშე დგეხარ, თუნდაც ის ლოცვა, თუნდაც ზურფასებო რაც თქვი წეღა, რაც ჩამოთვალე, ეს ყველაფერი კარგია მაშინ, როდესაც ჩვენ ისევ ღმერთის იმედი გვაქვს. არიან ადამიანები ზურფასებო, რომლებიც შეიძლება ამ მადლს სხვანაირად იყენებდნენ და ამბობდნენ, რომ შეიძლება რომ ყველაფერი უფლისნება, ღმერთის ნების გარეშე არაფერი იქნება ჩვენ ცხოვრებაში. და ისეთ რა თითქოს ხელებ ჩამოშობულები ელოდებიან ღმერთი რას გააკეთებს მათში. ჩემო ზურფასებო, მე ერთი რამ მინდა გითხრათ, აკურადღებით უნდა ვიყოთ ჩვენ აი ამ მომენტში,
ეს კარგია მაშინ როც ადამიანი ამას ამბობს თუ შინაგანად ის ყველაფერს აკეთებს ლოცულობს კიდეც კითხულობს კიდეც ღმერთის ხარეზე დგას და ამ დროს თუ მას ესმის რომ შენი საკუთარი ძალებით ვერ შეძლებს შენ ღმერთთან დაახლოებას და ისევ ღმერთის სულს ენდობა ისევ ღმერთის სულში დადის ისევ ღმერთისკენ იხრება რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში კარგი არის მეორე შემთხვევაში ძურფასებო თუ პასიური მსვენე მაყურებლის როლში დარჩი მაშინ ნურაფერს ნუ ელოდები იმიტომ რომ ბიბლია გველაპარაკება მიძღვნაზე ბიბლია გველაპარაკება არჩევანზე ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი ჩვენში და დავდგეთ ჩვენი არსების საუკეთესო ნაწილის მხარეზე რომელიც არის განახლებული ბუნება ზესიდან შობილი ბუნება ღმერთის დიდებული სული რომელიც მოქმედებს ჩვენს ხოვრებაში ამინ და როგორც უკვე აღნიშნე ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, როგორც ხსნა არ არის ჩვენზე დამოკიდებული და იესო ქრისტეს მადლით ავარ გადარჩენილები, ასე ჩვენი განწმენდა ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ჩვენი განწმენდა სულიწმინდაზე დამოკიდებული. ჩვენს განწმენდაში უდიდეს როლს თამაშობს სულიწმინდა ძვირფასება. ამიტომ როცა ეს გვესმის ჩვენ, ჩვენს ცხოვრებაში ჩვენ უნდა ვიაროთ როგორც მოციქული პავლე ამბობს, სულით. სულით იარეთ. სულში სიარული ეს არის, როცა ჩვენ თანხმობით ღმერთთან ერთად დავდივართ ჩვენ ცხოვრებაში. როცა ღმერთთან ერთად ვაგვარებთ ჩვენ პრობლემებს, როცა ღმერთთან ერთად ძვირფასებო მოზიარებაში, ჩვენ მოგვას ყოველი ჩვენი საჭიროება ღვთის წინაშე. და ისეთ რა არის რომ თუ კი ადამიანები როგორ წინა მსახურებაზე თქვი სწავენ კითხავს რა ზელსიდან შობილ ადამიანს აღარ მოსდის შეცდომა, მოდი რეალობას თუ თვალს გაუსწორებთ, რომ არასწორ მოძღვრებაში არ გადავარდეთ. და ასეთი არასწორი მოძღვრებაც არის რომ ღმერთისგან შობილი ადამიანი აღარ წოდავს და ეს ადამიანები ამბობენ რომ მე არ ვწოდავ. და იცით რა, ჩემში არ არის წოდვა. ბიბლია ლაპარაკობს ვინც ამბობს რომ ჩემში არ არის წოდვა, ის სრულ არისო. იმიტომ რომ ბრძოლაში, რომელი ბრძოლაც ხორცსა და სულს შორის ხდება, არის მომენტები როცა ზეციდან შობილი ადამიანი შეიძლება არ ფხიზლობს, შეიძლება ზეციდან შობილმა ადამიანმა კიდევაც რაღაც შეცდომა დაუშვა. მაგრამ იცით რა არის? ასე გამოვყოფთი. არის ეპიზოდური მომენტები, როცა ადამიანის შემთხვევით არის ფხიზლა. ამას იოანე უნება შვილო ჩემო. ამას იმიტომ არ წერ რომ შესოდო, მაგრამ თუ ვინმე შესოდა, ყავთ იესო ქრისტეს შუამდგომელი, აღიარეთ და გეპატიებათ. მაგრამ ადამიანის ზურფასებაა, რასაც ჩვენ ვეძახით ზეციდან შობილი ადამიანი არ სოდავს, ეს ნიშნავს რას? რომ ის არ ცხოვრობს სოდვის ბუნებაში. ის არ ცხოვრობს სოდვის ხასიათში, არის რომ ადამიანის ხასიათი და ბუნება თურჩება სოდვილი ძველ გულისხმებში. გამუდმებით ზურფასებო, რა თქმა უნდა ის ღმერთისგან შობილი ადამიანი არ არის. მაგრამ ღმერთისგან შობილი ადამიანი, მისი ხასიათი და ბუნება არ არის სოდვა, არ არის უმართლოება. ზეციდან შობილი ადამიანის ხასიათი წმინდა, სუფთა და თუ ჩავარდება კიდევაც ეპიზოდურად სადღაც სოდვაში, ის ამოდის იმ ტალახიდან. ღვთის მადლით იწმინდება ისევ ღმერთს დიდება და მადლობა. როგორც ჩვენ არ დაგვიმსახურებია ზურფასებო, ხსნა და გადარჩენა და იესო ქრისტემ ეს ყველაფერი გააკეთა ჩვენთვის და ჩვენ მივიღეთ რა იესო ქრისტე საჩუქრად მოგვესა ეს ყველაფერი ასე ვერ თირამ უნდა ვიცოდეთ ღვთის მადლი ამით არ ვთავრდება ღვთის მადლი გრძელდება და ღვთის მადლი გამოიხატება იმაში როცა ჩვენ ღმერთთან ერთად დავდივართ სულიწმინდის მეშვეობით ღვთის მადლი ჩვენ გვაძლევს ზალას წმენს და ჩვენ ღმერთს ვემსახურებით წმინდად ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა მაგრამ ჩვენ არჩევანი უნდა გავაკეთოთ ჩვენი არჩევანი განაპირობებს ძალიან ბევრ რაღაცას ჩვენ ცხოვრებაში. ადამიანი თავისი საკუთარი ნებით უნდა აკეთებდეს არჩევანს. და ამაში დევს რაღაც ზურფასება. შეიძლება ძალა არ ყოფნის. ღმერთ მარიცის რომ ჩვენ ძალა არ ყოფნის. ჩვენ რომ ჩვენი შეგვძლებოდა სატანის მონობისაგან განთავისუფლება იესო აღარ მოვიდოდა ქვეყანაზე. მაგრამ იესო ზუსტად იმიტომ მოვიდა რომ ღმერთს ახსოვს რომ ჩვენ მიწისწვერი ვართ. ღმერთს ახსოვს რომ ჩვენ უძლურები ვართ. აი აქ ჩვენზე რა არის ისიც დამოკიდებული? ჩვენზე ერთი მნიშვნელოვანი რამე არის დამოკიდებული. შენი საკუთარი ნებით გააკეთე არჩევანი და დადგი ღმერთის ხარეზე. და როცა ღმერთის ხარეზე დგება ადამიანი საკუთარი არჩევნით და აგრძელებს ლოცვას და თავის სიწმინდეს, თავის ხსნას აბარებს უფალს, ღმერთი თავისი ზებუნებრივი ძალით ერევა ადამიანის ცხოვრებაში. ჰალელუია.
გახსენი გული ზურფასო ადამიანო. აი ამ წუთში თუ შენ გახსნი გულ შენი ღმერთის წინაშე და ეტყვი უფალო, მე მაქვს აი ეს სოდვა, მე მინდა ღმერთო გამთავისუფლდე და ვერ თავისუფლდები. შენ დღეს გააკეთე არჩევანი და უთხარი იესო მე შენ გირჩევ. მე ვირჩევ შენ სიტყვას, მე ვირჩევ შენ სიწმინდეს. უფალო დამეხმარე. ამ სიტყვით აი ამ დამოკიდებულებით შენ ღმერთს გულში ადგილს აძლევ. ის შემოდის შენში და ღმერთი თავის დიდებული სულით აკეთებს ყოველივე შენ ცხოვრებაში. ამენ. ისიც რა, შეიძლება ერთ-ერთი მაგალითი ადრეს მომიყვანია, შეიძლება სახლი კონდეს შესარემონტებელი, გასაკეთებელი კონდეს სახლი. და იცით რა არის? შეიძლება შენ მეზობლად ძალიან კარგი ხელოსანი ცხოვრობდეს. უნდოდეს კიდეც რომ შენ მოგეხმაროს რაღაცა, შენი სახლი მოაპირკეთოს, გაალამაზოს. ისიც რა, თუ შენ არ გაუხსნი სახლის კარებს და არ დაპატიჟებ და არ ეტყვი, კეთილო მეზობელო, შენ ვიცი ჩემი დახმარება გინდა და მოდი, აჰა ეს კედლები, აჰა ეს შენი ოთახი, როგორ ჩემ ფიქრობ, ისე გააკეთე. არის ხოლმე ხანდახან, რომ კარგ ხელოსნებს ადამიანები ედავებიან ხოლმე. ესე არა, ესე უნდა იყოს და გაბრაზებული ხელოსანი იტყვის ხოლმე, თუ ამდენი იცოდი, მე რაღაც დამიძახე, შენ თვითონ გააკეთეო. არიან ასეთი ადამიანები, ასეთებს ხელოსნები, რასაც ეძახიან, ვიცი როგორი კლიენტები არიან. და ისეთ რა არის, მაგრამ ისეთ რა, ჩვენ ღმერთს უნდა მივცეთ ადგილი ჩვენს გულში, უნდა მოვიპატიჟოთ და უთხრავთ, უფალო, შენ როგორ საუკეთესო ხუროთმოძღვარი ხარ, შენ ყველაფერი საუკეთესო შეგიძლია გააკეთო ჩემს გულში. აჰა ჩემი გული უფალო, ჩემი ნება სურვილის და მიუხედავ შენ შემოდი, იმოქმედე, მე არ ვიცი უფალო, ეს როგორ უნდა გავაკეთო, მაგრამ შენ იცი უფალო. აი ამ განწყობით ღმერთს უნდა ადგილს ვაძლევდე ჩვენს გულებში, იმიტომ რომ გვახსოვდეს ჩვენ არავარ ძვირფასებო. ამ მიწიერი ქვეყნის მოქალაქეები, ჩვენი მოქალაქეობა ზეციურია, ბიბლია გველაპარაკება. ღმერთი ჩვენ გველაპარაკება თავის სამეფოზე, რომ არც ერთი უწმინდურების მოქმედი მის სამეფოში არ შევა. აქ არ არის ლაპარაკი მარტო ზეცაში შესვლაზე. ღმერთის სამეფო დღეს ქვეყანაზე არის, ღმერთის სამეფო ჩვენს გულებში არის. ჩვენ აი ამ სამეფოს მოქალაქეებს ჩვენი ღირსება გაგვაჩნია, ჩვენი კანონი გაგვაჩნია, ჩვენი დამოკიდებულება გაგვაჩნია და ჩვენი მოწოდების ღირსად უნდა მოვიქცეთ, რომელშიც მოგვიწოდა უფალმა, იმ სამეფოში, სადაც უფალი არის პრეზიდენტი, ღმერთს დიდება. რაც უდია, როცა ისეთ ქვეყანაში ცხოვრობ, სადაც განუკითხაობა, სადაც ყოველნაბიძე უმართლობებას ხვდები, უსამართლობას, როცა ადამიანებს დაცული რომ ვართ, იმისი განცდა აღარ გაგვაჩნია, საიდა როცა ვიწყებ ზევიდან, უფლებო პრეზიდენტიდან დაწყებული, შემდეგში როცა ყველაფერს ვაკვირდებით ადამიანებს, როცა არ კანონობს კანონი და უსამართლობა არის ბევრ რაღაცაში, განცდა გვიჩნდება დაუცველობისა. განცდა გვიჩნდება, რომ ჩვენ ცხოვრობთ იმ ქვეყანაში, სადაც ღირსება არ არის, სადაც აღარ არის ძვირფასებო სამართალი, სადაც აღარ არის შეძლო ბევრი რამ. მაგრამ როცა ადამიანი ისეთ სახელმწიფოში ცხოვრობს, სადაც ის გრძნობს იმ ქვეყნის ღირსებას, დაწყებული ხელისუფლიდან დამთავრებული ბოლომდე, ადამიანები იმ ქვეყნის მოქალაქეები სხვანაირები არიან, უფრო თავისუფლები, ღირსეულები, უფრო პატიოსნები, იმიტომ რომ მათ მოჰყვებათ თავიანთი ქვეყნის ღირსება. ეს გინდა თუ არ გინდა, ასია ძვირფასებო. ვისაც არ უნდა ეწყინოს ეს და ვისაც არ უნდა სიამოვნოს, არ მაინტერესებს. უფლებო, უღირს ქვეყანაში, უსამართლო ქვეყანაში ადამიანების ასეთები ხდებიან. მაგრამ ჩვენ ძვირფასებო ცხოვრობს რა დღეს ქვეყნიერებაზე, ამ ცხოვრებაში, ამ ქვეყანაში და ამ სახელმწიფოში. მნიშვნელობა არ აქვს, როგორ სახელმწიფოში ცხოვრობს მორწმუნე. ჩვენ აქ ვიქნებით, რუსეთში ვიქნებით, ამერიკაში თუ აფრიკაში, ძვირფასებო, არა აქ ამას მნიშვნელობა. ჩვენ ზეციერი სამეფოს მოქალაქეები ვართ. ჩვენ გვყავს უფალი, ჩვენ გვყავს რჯული, ჩვენ გვყავს კანონი, რის მიხედვითაც ჩვენ უნდა ვცხოვრობდეთ და ღირსეულად ვატარებდეთ ჩვენ ცხოვრებას. იმ ქვეყნის ადათებმა, წესებმა, რჯულმა და კანონებმა და უმართლოებამ არ უნდა მოახდინოს შენ ზეზე გავლენა. შენ ყოველთვის უნდა გახსოვდეს ზეციერი სამეფოს მოქალაქე ხარ. არა აქვს მნიშვნელობა. არიან ჩვენი ძმები ჩინეთში, არიან ჩვენი ძმები ჩრდილო კორეაში, არიან ჩვენი ძმები ისეთ ქვეყნებში, სადაც ზურფასებო ადამიანის უფლებები მიწამდე არის გათელილი, სადაც იატაკქვეშ იკრიბებიან, მაგრამ ისინი იმ ღირსების განცდით ცხოვრობენ, რომ ღმერთის სამეფოს მოქალაქეები არიან. ვიცხოვროთ აი ამ განცდით, რომ ღმერთის სამეფოს მოქალაქეები ვართ. ამინ. ღმერთს დიდება. და ვიცხოვროთ იმ მოწოდების ღირსად, რომელ მოწოდებაშიც მოგვიწოდა ჩვენ უფალმა. სოცხალ ღმერთს დიდება. ჰალელუია. მოდი მივაგოთ ღმერთს ქება დიდების ხარკლი.
და ეს ჩვენზეა დამოკიდებული. რამდენადაც გულს გაუხსნი უფალს და შენ საკუთარ ნებას აჩვენებ. იმდენად შემოუფალ და იმოქმედებს გულში. მიეცი მას უფლება. როგორც ყველაფრის მწოდნე, საუკეთესო ხუროთმოძღვარს, ყველაფერი საუკეთესო გააკეთო შენს გულში. და ნუ გაუჯიუტდები მას. დადექი მის მხარეზე. თუ ამ დროს ხორციელი გულის ფები მოგეძალა. იესოს მხარეზე დადექი და უთხარი იესო. მე არა ვარ მოვალე. ავასრულო ხორცის გულის თქმები, იმიტომ რომ მე ახალი ქმნილება ვარ შენში. ჰალელუია. ეს უძლიერესი იარაღია. ჩვენი აღიარება, ჩვენი ლოცვა, ჩვენი ბაგეები, რა სიტყვა გამოდის ჩვენი ბაგეებიდან, რითი ვეკვებებით შინაგანად. გადამწყვეტი მნიშვნელობა ხშირად ჩვენი წმინდა ცხოვრებისთვის ამას. ამიტომ ღმერთის სულს ნება დავრთოთ, იმოქმედოს ჩვენში რეგან ადამიანში. ამინ. მინდა ზურფასობო დღეს ძალიან მოკლედ შევეხო ხორცის საქმეებს, იმიტომ რომ ხორცის საქმეები ძალიან კარგად იცით თქვენ. აღარ არის ამაში საჭიროება რომ ვიღაცამ გასავლოთ. და რა არის ის საინტერესო ბავშვი რო იბადება, როცა იზრდება, ყოველთვის ჭირდება იმას სიკეთე ვასწავლოთ. ყოველთვის ჭირდება კარგი ვასწავლოთ. მშობლები არასდროს სულს არ ვასწავლით. მაგრამ სულს ისედაც ითვისებენ. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ისედაც ითვისებენ სულს, იმიტომ რომ ადამიანი ასეთი არის ბუნებით. ადამიანს ყოველთვის კარგი სწავლება ჭირდება ხოლმე. ამიტომ ზურფასებო, მე დროს ძალიან დიდ დროს არ დავკარგავ, მოკლედ გადავილ და მინდა უფრო მეტი სულის ნაყობს დავუთმო. როგორც უკვე ჩვენ თქვით ზურფასებო, მოციქული პავლე აი ამის შემდეგ აგრძელებს, ესე იგი, როცა ამბობს და თუ სულს მიყვებით, ორ ჯულის ქვეშ აღარ ახართო. და შემდეგ აკეთებს მოციქული პავლე ხორციელი საქმეების ჩამონათვალს. ეს არ არის ზურფასებო, სრული ჩამონათვალი. აქცერია ხორცის საქმეები აშკარაა. ეს არის სიძვა, უწმინდურება, თავაშობულობა, კერფსახურება, მისნობა, მტრობა, ჩხუბი, ეჭვიანობა, რისხვა, შუღლი, უთანხმოება, განხეთქილება, სიზულვილი, მკვლელობა, ლოთობა, გაუმაძღრობა და სხვა ასეთი. და სხვა ასეთი რას ნიშნავს? კიდევ მრავალი. აქ არ გვითქვია ჩვენ ეგოიზმი, აქ არ გვითქვია ჩვენ ზურფასებო კიდევ ბუტიაობა, აქ არ გვითქვია კიდევ რამდენი რაღაცა ხდება ხოლმე წყენა. და ბევრი ისეთი რაღაცა არის, რომელიც აქ შეიძლება არ არის ჩამონათვალი. აქ არ არის ჰომოსექსუალიზმი, აქ არ არის შეიძლება კიდევ სხვა რაღაცები, მაგრამ ეს მოიცავს თავში ძალიან ბევრ რაღაცას ზურფასებო. და როგორც მოციქული პავლე ამბობს შემდეგში, როგორც მოციქულმა პავლემ თქვა, და სხვა ასეთი, გეუნების წინას არ, როგორც ადრე მითქვავს, რომ ამის მკეთებელნი ვერ დაიმკვიდრებენ ღვთის სამეფოს. როგორც ადრე მითქავს მოციქული პავლე ამბობს, ეგ იმას ადრეც ჰქონდა ლაპარაკი, რომ ამის მკეთებლები რაც ჩამონათვალი არის, ისინი ვერ შევლენ ცათა სამეფოში. ისეთ როცა აი ამ ხორცის საქმეებს განვიხილავთ და როცა ვამბობთ, რომ მოციქული პავლე ამბობს, რომ ამის მოქმედნი ვერ შევლენ, მორწმუნებს როგორც წაღან აღნიშნე, უკვე ხანდახან ებადებათ ხოლმე განცდა, ეკარგებათ რწმენა გადარჩენისა. და ამბობენ, ნუ თუ არის ისეთი ადამიანი, რომელსაც ერთხელაც არ გაჩენია ამაზე ფიქრი, ან რაღაცაში არ შეუცოდავს, როგორც წაღან აღნიშნე ზურფასებოა, ღმერთი უყურებს ხასიათსა და ბუნებას, როგორი არის. ეპიზოდური შეცდომები, რომელიც მოზდით მორწმუნეებს, აქ ისევ მონანიების შედეგად და აღიარების შედეგად ღმერთის მადლი მუშაობს ადამიანებში. მისი წყალობა მუშაობს, პატიება, განწმენდა. ასე რომ შემოზრფასებო, გული ნუ დაგდეთ მსჯავს, თუ კი რომელიმე მათგანში დაინახეთ, რომ ოდესღაც ეს მაგმა მოგატყუათ, ან თუ იცდებით რომელიმე მათგანით, უფალია დღეს აქ, მის მხარეზე დადექი და შენ აღარ აღასრულებ ხორცის გულის თქმებს, ღმერთს დიდება ამისთვის. და აქ ჩვენ ვხედავთ, რომ პავლე მოციქულს მოჰყავს სხვადასხვა სახის საქმეები. აქ შეიძლება ზურფასებო იყოს რამოდენიმე ასეთი კატეგორია. აქ არის სქესობრივ საკითხებთან დაკავშირებული ცოდვები, აქ არის რელიგიასთან დაკავშირებული და ადამიანის ხასიათსა და ბუნებას რაც შეეხება. პირველი სამი რაც არის ზურფასებო, რაც სქესობრივ ცოდვებში შედის, ეს არის სიზვა, უწმინდურება და თავაშობულობა. ეს არის ფაქტიურად მეშვიდე მცნების დარღვევა არ იმრუშო. როცა ამათ ვაკუჟდებით ჩვენ, აი აქ ვხედავთ ზურფასებო რას, რომ ამათ მიღმა იგულისხმება არა მხოლოდ როგორც ვლაპარაკობ ჩვენ სიზვაზე, ეს არის მრუშობა და ცოლქმრული ღალატი. მაგრამ როდესაც ვლაპარაკობ ჩვენ ზურფასებო უწმინდურებაზე, უწმინდურება ეს არის სიტყვა, რომელიც ბერძნულ თარგმანში არის პორნია, რომელიც საიდანაც მოდის პორნოგრაფია.
სადაც განიხილება ყოველგვარი უწმინდურება. ამაში შედის ზურპასებო პორნოგრაფიაც, ამაში შედის ჰომოსექსუალიზმი, ამაში შედის ზოოფილია, ამაში შედის ზურპასებო კიდევ სხვადასხვა, რაც კი გარყვნილება არსებობს აი ამ კუთხით, ყველაფერი ამ უწმინდურებაში მოდის. გინდათ უწმინდური ფილმების ყურება, უწმინდური სურათების თვალიერება, რომელიც ესე უხვად არის დღეს ჩვენ სამყაროში. მორწმუნე ადამიანის თვალები არ უნდა ბინძურდებოდეს უწმინდური რაღაცების ყურებით. მორწმუნე ადამიანის გულს არ უნდა ეხებოდეს ზურფასებო და არ უნდა უშვებდეს გულში ამ უწმინდურებას, რომელსაც ქვეყნიერება გთავაზობს, შიშველი ადამიანის სურათები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი უწმინდურების სხვადასხვა გამოვლინებები არის, რაც პორნოგრაფიას შეეხება ზურფასებო, რაც უწმინდურებას შეეხება, რაც სექსუალურ აღვირახსნილობას შეეხება. ამიტომ იყავით ფრთხილად და ფხიზლად. თვალები შენი სად იყურება? გული შენი რას ფიქრობს, რას განიზრახავს? თვალები ისყარო არის, რასაც ხედავ იმას იმახსოვრებ შემდეგ და გიტივტივდება. ამით აბინძურებ იმ არხს, რომელი არხიც უნდა იყოს რისი? სიწმინდის მიმღები. რას ისმენ, რას უყურებ? ყველაფერს აქვს მნიშვნელობა შენ ცხოვრებაში, ზურფასებო. ეს არის არხები, რომელთაც ბინძურდება შენი შინაგანი ადამიანი. ისედაც საკმარისი არის. როცა ქუჩაში მიდიხარ, შეიძლება სულაც არ გინდოდეს და შენი თვალები რაღაცას შეეფეთოს. შემდეგ შეიძლება ხორცი იქიდან გებძოდეს და საღამოთი გიწევდეს ღვთისინაში დადგომა, ლოცვა და განწმენდა. დიახეს, ისედაც ხდება ცხოვრებაში. მაგრამ მიუხედავად ამის გარდა, როცა შენ შეგნებულად შენს თვალებს აყურებინებ ასეთ რაღაცებს და გული გითქვავს, ამით გზას უხსნი შენ ეშმაკს, გზას უხსნი ცოდვას, ადგილს უკეტავს სულიწმიდას, რომ იმოქმედოს შენს გულში. აქ გამოსავალი ერთია, იესოს სახელით შორს შემგან. მე ვეკუთვნი უფალს და ღმერთის დიდებულ სულს მოუხმე, რომელიც გაძლევს შენ ძალას, სოცხალ ღმერთს დიდება. ეს არის პრაქტიკული გამოსავალი. არა შენი ძალით, მაგრამ სულიწმიდის ძალით ხდება ეს ყველაფერი. ასევე ჩვენ ზურფასებო, მინდა გითხრათ, რომ თავაშობულობა ესეთი რაღაც არის, როდესაც ადამიანი, იცით რა, თავაშობული ადამიანი ისეთია, აღარ აინტერესებს არავისი აზრი, არავისი არ სხვენია, სულ ერთი არის მისთვის ყველაფერი, რას ჩაიდენს. და ეს არის ფაქტიურად მზადყოფნა თავაშობულობა, მზადყოფნა ყოველგვარი უწმინდურებისადმი. რაც შეხვდება გზაში, რასაც მოიწადინებ, რისი საშუალებას გექნება, თავაშობულობა ადამიანს ყველაფრის უფლებას აძლევს. და იცით რა არის? საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ქრისტიანობა მსოფლიოში შემოიტანა საერთოდ სრულად ახალი ცნება. რუსულად არის ეს გამონათქვამი, როგორც ცელამუდრიე. და ქართულ თარგმანებში, როცა ვნახეთ, უფრო მეტი არის, თავშეკავებასთან ასოცირებული არის. იმიტომ რომ იმ დროინდელ მსოფლიოში, როცა ქრისტიანობა შემოვიდა, მაინც და მაინც ისეთ რა მინდა გითხრათ, რომ სქესობრივი ამორალურობა იმ ძველ მსოფლიოში, მინდა გითხრათ, რომ არ ითვლებოდა მაინც და მაინც დიდ დანაშაულად. პირიქით ნორმალური ცხოვრების შეიძლება რაღაც მნიშვნელოვან ნაწილად მიაჩნდათ. და აი ამ დროს ქრისტიანობამ შემოიტანა ცნება, თავშეკავება. თავშეკავება. ეს ღმერთის სული ზურფასებო ნაყოფი არის. თავშეკავება, როცა ადამიანს აქვს შინაგანად ღმერთის სულისგან მინიჭებული ეს სიკეთე, რომ შენ თავშეკავება გაქვს ღმერთის სულისგან მონიჭებული. თავშეკავება ყოველგვარი უწმინდურებისგან. ღმერთს დიდება ზურფასებო. რელიგიასთან დაკავშირებულ ცოდვებში შედის კერპსახურება, როცა ადამიანები თაყვანსებდნენ ადამიანთა ხელით გამოსახულ ღმერთებს. მაგრამ დღეს ჩვენს რეალობაში, რა თქმა უნდა, ჩვენც უნდა ვიცოდეთ, რომ ადამიანის ხელით გამოსახულს არაფერს თაყვანს არ უნდა ვცემდეთ. არა აქვს მნიშვნელობა, ის ღმერთია, ის წმინდანია თუ რა არის. თაყვანისცემის მიზნით ჩვენ არაფერს თაყვანს არ უნდა ვცემდეთ და ღმერთის წინ არაფერს და არავის არ უნდა ვაყენებდეთ. მეორე მხრივ, ზურფასებო, კერპსახურება შეიძლება ეს იყოს, რომ რაიმე ცხოვრებისეულს შენ უფრო წინ აყენებ ვიდრე ღმერთს. ღმერთზე წინ გიყენია რაღაც. ეს შეიძლება იყოს შენი თანამდებობა, შენი ბიზნესი, შენი მდგომარეობა, შენი წოდება, შენი მსახურება შეიძლება იყოს, თუ ღმერთთან მოზიარობის წინ შენი მსახურებაც გიდგას და ეს უფრო მნიშვნელოვანია, როგორ გამოჩნდები ხალხის წინაშე, მსახურებაში, ვიდრე ღმერთთან ურთიერთობაში. ესეც კერპი არის უკვე შენთვის, იმიტომ რომ ღმერთს არ უნდა, რომ ღმერთსა და შენ შორის პირველ ადგილზე რაღაც იდგეს. თუ პირველ ადგილზე რაღაც დგას ღმერთსა და შენ შორის და ღმერთი მეორე ადგილზეა, ის შენი კერპია ცხოვრებაში. ამიტომ პირველ ადგილზე დააყენე უფალი. მეორე, ზურფასებო, აქ წერია მისნობა. მისნობა, ანუ ჯადოქრობა წერია სხვა წყაროებში.
Մինդա գիտխան զուրպասը բորոմ, ռոց այամ սակեց ուղրմավ դպոտի, արա, սխադասխով կոմենտար եպշի զալի ասա ինտերեսոր աղացեմ եղմուվաչին է, դա բերսնուլի դան ռոգործ չանս է սիտխա, արիս ռոգործ պարմակի ասետի սիտխա արի, ակե դա մոտիս սիտխա պարմացուետի է Ադամինիս գանսակուրնեպլատ, մագրամ ամավի դրոս իսին իխմար է բոդա սխամիս նեպիտաց։ Ուպրամետ ադիկոս ուրպաս է բո, այամ սաշուալը բեպշի ռումբլը իսմ զատտը բոդա, ռոգործ ամլեպի, էլեկսիր է բյանքիտեպ Ես նարկոտիկուլի գամաբրույումբլի սաշուալև է միմատ եղմար է բոդա էգրեց ծոտեպուլ թավեգյան խթայև էպտան կոնտակշի շեսուլած է։ Հոմ էլ կոնտակտից վիցիտ ռոմ խոլա խթայևի սուկ արոգործ մոցիկուլի պավոլի ամբովս Նարկոտիկ էվի պարտո դիխո գամոգ ենեպուլի մատտան դակավ շիրեպուլ հիտուալ էպշի։ Ամիտոմին ծիտրարիսրոմ ես սակիտխի շետանի լիկնա զրպասովո այյակ ռոցա խործի սակմ էպսել լապարակովս։ Չէ իզլեպա մեջ եմ տիսոզես դղես ռոցա չունեսքով կանաշի ուղէ դավտ լիբերալուլ միտ գոմաս, նարկոտիկ է բիսատմի, դիախ միարավար մոմխրերոմ կավուբ է դուրոլ դամիան էպս իչերդնեն ապատիմ ռեպտեն, ապլատ մատ թյսխազոմ է բիարի միսաղ Մերերա, շեզ մո մործմուն էպի զոգերդի ախալ գազտեպի ստուն են, ամի տեղեզեպն են, սատիշով ունես գամաբրու էպելի սաշուալ էպա, չամա զուրպաս էպա, շիրացերիա, սացերիա ու նարկոտիկ էպի արը, թուրբեցերիա, թուրբեցերիա, դա չույն Սավուբրոտ դիտամազի չամուվար դել ապարակի դա մեղուն է բերտեր չույն սայրթունացնոպս է, ռոբելի ստավիս դրոզը սիտկույս կատագեբելիցի խոց, հեպ ուլեպացի խոմազ է մագրամ, միս խորեպաշիր աղաց է մողթա, դա մեղուն է բայցի Հտեպիտ, դրպաս է բա, ես սաշուալ է բեպի իղոդա, ես ադամի ենի, ամասիխ են էպտարախ, հետապտ հաղաց սարդուրուկ ես, մագրամ, մինդա գիտխրատրոմ, ես նարկոտիկ ուլի գամաբրույումբլի սաշուալ է բեպի, դա թունդաց ալկոհոլիս գամոգ Մործմուրի ադամիանի շորսուն դա իտգես ամիզգան, արունդա իկոս տրոբաշ են ծորեբաշի սասիամոնով, արունդա իկոս ունդա իկոս տավշեկավ է բուլի ամսակվեշ, ամազի շեմ դեկշից գոյքն է բալապարագե, մագրամի թում էտ է զուրպ խելզմ կիտխավովա իկնեբա իս, ճադոքարթան միսուլադա, ռաղացը նատել խիլուել ոպատ ասը շեմ դեկ, հատքման ունդ ես խոլապերի, սխոտասխով պորբեբի արի ճադոքրովիսա, ռավսաց դղես չու են սրյալ ուբաշի ուածգ դեպիտ, ա
ესეთი არის მტრობა, ჩხუბი, ეჭვიანობა, რისხვა, შუღლი, უთანხმოება, განხეთქილებები, სიძულვილი, კვლელობა, ლოთობა, გაუმაზღრობა. და როგორც წერია, სხვა. ამაზე აღარ ვაპირებ ახლა დიდხანს ყურადღების გამახვილებას, იმიტომ რომ უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე მინდა ვილაპარაკო. მაგრამ მტრობა და ჩხუბი ეს არის ადამიანი, რომელიც არის სხვების მიმართ განწყობილი მტრულად. ისეთ არის, რომ მტრული დამოკიდებულება ხშირად იზრდება რაში? ქიშპობაში. რისხვა შეიძლება მოკლევადიანი იყოს, ადამიანი გაბრაზდა და გადაუარა. მაგრამ თუ ადამიანის რისხვა იზრდება უკვე რა, გადის დრო, ადამიანის მიმართ ხარ ცუდად განწყობილი, უკვე მტრობაში იზრდება ზურფასებოა, ეს მტრული დამოკიდებულები ვლინდება შემდეგ სხვადასხვა წინააღმდეგობაში, კამათში, ჩხუბში და ადამიანი უსიყვარულობაში გადადის და ადამიანს, რომელსაც არ უყვარს თავისი ძმა, ის არის მკვლელთან შედარებული. კაცის მკვლელთან შედარებული არის ის. ამიტომ ზურფასებო და გვეხმაროს უფალი. არის კიდევ ესეთი ცოდვა, რისხვა, შური უფრო სწორად. შურზე როდესაც მიდის ლაპარაკი, მინდა ორი-ოდე სიტყვით შევეხო ზურფასებო. თავდაპირველად ამ სიტყვა შეიძლება ბერძნული სიტყვიდან, რომელიც მოდის, დადებითი მნიშვნელობა ქონდა. ეს ნიშნავდა ცხოვრებაში, რომ რაღაც შეჯიბრში გამარჯვება მოგეპოვებინა, რაღაცისთვის მიგეღწია, მაგრამ შემდეგში თანდათან ეს იქცა, როგორ იცით, როცა შენ უკვე სხვისი კეთილდღეობა გინდა, როცა სხვისი წარმატება გინდა, როცა სხვისი ადგილი გინდა, როცა სხვისი კეთილდღეობა, აღარ გიხარია შენ. სულხან საბა ორბელიანი ამ სიტყვას ამბობდა, ასეთნაირად განმარტავდა: როდესაც არ გიხარია სხვისი კეთილდღეობა, როცა არ გიხარია. მანამდე სხვა განმარტებებში არის, როცა გაღიზიანებს სხვისი კეთილდღეობა. მაგრამ სულხან საბა ორბელიანი უფრო შორს შედის და ამბობს: არა მარტო თუ გაღიზიანებს სხვისი კეთილდღეობა, როცა არ გიხარია სხვისი კეთილდღეობა, ეს უკვე შური არის. ამიტომ ჩემო ზურფასებო, ჩვენ ცხოვრებაში უნდა მივადევნოთ ამას თვალყური. მე მინდა პირადად შევეხო დღეს ზურფასებო ის, რომ სხვისი მანქანა, სახლი და ყველაფერი შურს არ გიხარი, ამაზე აღარა მაქვს ლაპარაკი. მე მინდა დღეს ყველას მოგიწოდოთ, ვინც კი ვართ მსახურებაში, ჩვენ ყველას გვაქვს მოცემული ჩვენი ნიჭი, ჩვენი უნარი ღმერთისაგან, ზოგს დიდი, ზოგს მცირე, ზოგს და სხვადასხვა სფეროში. ყველა ერთი მოწოდების მატარებელი ვერ იქნება. ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ერთმანეთის მოწოდებას და ჩვენ უნდა გვიხაროდეს ერთმანეთის წარმატება მსახურებაში, ერთმანეთის კეთილდღეობა უნდა გვიხაროდეს. კაინმა და აბელმა ზურფასებოა, როცა მოიტანეს მსხვერპლი, კაინს თავისი ძმა აბელი არ მოუკლია იმისთვის, რომ მისი კარგი მანქანა შეშურდა, მისი ქონება შეშურდა. მაგრამ ზუსტად მიზეზი იყო აქ რა: მსხვერპლი მოიტანეს და ღმერთმა მიიღო მისი მსხვერპლი აბელისა, იმიტომ რომ რწმენის წერია მან უკეთესი მსხვერპლი მოიტანა. ხოლო ვინც უკეთესი მსხვერპლი არ მოიტანა, ამ საკითხსაც აღარ ჩაუღრმავდები, მან, მას, რომელსაც ეწყინა ის, რომ მისი ძმის მსხვერპლი მიიღო ღმერთმა, როცა ეწყინა, რომ აბელი აღმოჩნდა აქ უფრო მაღალ მდგომარეობაში, ამის გამო აღსდგა თავისი ძმის წინააღმდეგ და მოკლა თავისი ძმა. დღეს ზურფასებო, ჩვენი სწორი მიდგომა არის, ჩვენ ერთ ღმერთს ვემსახურებით. ეს ღმერთის სამეფო არის, ღმერთის სახლში ვართ, ჩვენ ყველა ერთ საქმეს ვაკეთებთ. ამიტომ თუ შენზე წარმატებული აღმოჩნდა რომელიმე შენი და, შენი ძმა მსახურებაში, გალობაშია, ქადაგებაშია, ლოცვაშია, მახარებლობაშია, თუ ნებისმიერ სამეში, თუ მას შენზე მეტი წინსვლა აქვს, თუ შენზე მეტი ცხებულება და კურთხევა აქვს, ნუ მოგიღუშება შენი სახე, როგორც კაინის სახე მოიღუშა. ამ დროს შენი სახე ასია მაღლა ღმერთისკენ. თუ დაინახე შენს გულში, რომ მოიღუშა შენი გული, უფალს უთხარი: უფალო, აი ეხლა მჭირდება შენი დახმარება, ეხლა მჭირდება შენი დიდებული სული, ეხლა მჭირდება შენი ცხებულება და დახმარება, შენი სიყვარული სული მჭირდება, უფალო, რომ შენ გიხაროდეს, გიხაროდეს შენი ძმის და დის წარმატება. იმიტომ რომ ამით შენი საქმეც კეთდება, იმ ეკლესიაში რომელშიც ცხოვრობ უფრო წარმატებული ხდება, უფრო დიდებული ხდება, უფრო დიდი დაცვა შენთვისაც, შენი ოჯახისთვისაც, შენი შვილებისთვისაც, შენი შთამომავლობისთვისაც. რამდენად ჯანსაღ ეკლესიაში იცხოვრებ შენ და შენი ოჯახი, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს დღეს. და თუ უფლისხმულება მოდის ადამიანებზე, თუ შენ ჯერისი არ ახარ, ამ სიტყვის თავდაპირველ მნიშვნელობას დაუბრუნდეთ. შენ გინდოდეს უნდა რა, კონდეს ხმულება და წარმატება. კეთილი შური არ არსებობს, ახლა მე თუ მკითხავთ, მაგრამ აი აქ შენს გულში უნდა იყოს რა: გიხაროდეს და მიბაძე. გიხაროდეს და მიბაძე, რომ მის მსგავსად შენც აღასრულო უფლის საქმე,
სორი მოტივებიც უფასებო. აი ამ ხორცის გულის თქმებს. ხორცის სურვილებს გაუმკლავდით და ღმერთის დიდებულ სულს მოუხმეთ. ღმერთს დიდება და მადლობა. რისხვა ისედაც იცით რაც არის. მაგრამ მინდა გითხრათ რომ ადამიანის რისხვა ღმერთის სიმართლეს არ აქმნის და განრისხებული ადამიანი ხშირად უმართლობაში გადადის. მე მინდა ვილაპარაკო უფრო მეტად ზურფასებო. ლოტობა და გაუმოძღრობაზეც არის ლაპარაკი აქ. მაგრამ აღარ გავაგრძელებ ამ საკითხებზე ლაპარაკს, იმიტომ რომ ჩამონათვალს მაინც ვერ დავამთავრებთ, იმიტომ წერია და სხვა ასეთიო. ძალიან ბევრი არის. მაგრამ მე მინდა დღეს შევეხო უფრო მეტად შემოზურფასებო ხორცის სულის ნაყოფს. შევკითხულობთ რომ და როცა ვკითხულობთ ხორცის საქმეებს და ვადარებთ სულის ნაყოფს, კვეთრი კონტრასტი არის ერთმანეთისგან განსხვავებული. როგორც ჩავიდა თეთრი, ისე განსხვავდება ერთმანეთისგან. როგორც შუა დღე და შუა ღამე, ისე განსხვავდება ერთმანეთისგან. აგზურფასებო, ჩვენ უკვე წავიკითხეთ მე-16 თავში, მე-16 მუხლში. იარეთ სულიერად და აღარა აღასრულებთ ხორცის გულის თქმებსო. აი აქ მინდა გითხრათ ზურფასებო, რომ პირველი განსხვავება, რაც მინდა დაგანახოთ ხორცის და სულის ნაყოფს შორის მსგავდება რაში. ხორცის საქმეები, როგორც უკვე აღვნიშნეთ, მრავალი არის. ისე რომ მოციქულმა პავლემ ჩამონათვალშიც აღარ აღწერა იქ, თუნდაც სხვა ადგილებზე წერია. მრავალია ხორცის საქმეები. ხოლო სულის ნაყოფი, როგორც მინდა წერილშია, მხოლობით შე ნახსენები. სულის ნაყოფია, მაგრამ იმ ჩამონათვალში 9 რაღაცა არის. იმერთ ნაყოფში, იმიტომ რომ ღმერთის სულს ვირფასება, ერთი ნაყოფი გააჩნია, რომელიც ღმერთისგან მოცული სიკეთე არის, რომელიც ვლინდება სიყვარულშიც, მშვიდობაშიც, სიკეთეშიც და რაზეც ვილაპარაკებთ, ამაში ვლინდება. ამის გარდა მინდა გითხრათ, რომ აი ადამიანი გინახიათ, ერთი ადამიანი, რომელსაც ყველა ის უბედურება აქვს ჩადენილი, რომელიც პავლე მოციქულმა აქ ჩამოთვალა და კიდევ სხვა საქმეებში არის ჩამოთვლილი. მე არ მეგულებ ადამიანი, რომელმაც ყველა ცოდვა ჩაიდინა. იმიტომ რომ იმდენი არის ხორცის გულის თქმები. შეიძლება ადამიანი ლოთი იყოს და მრუში იყოს, მაგრამ მამათ მავალი არ იყოს. შეიძლება მეორე ადამიანი არც ლოთი იყოს, არც ქალები აინტერესებდეს, მაგრამ მამათ მავალი იყოს. შეიძლება არც ლოთი იყოს და არც მრუში იყოს, მაგრამ ქურდი იყოს. აი არიან ადამიანები, რომლებიც არიან ცოდვილები, მაგრამ ყველა ეს ცოდვა ერთ ადამიანში მოთავსებული ძალიან ძნელი წარმოსადგენი არის. მაგრამ მეორეს მხრივ ზურფასებაა, როგორც უკვე ჩვენ ხედავთ, რომ თუ ადამიანს პრაქტიკულად არ შეუძლია პრაქტიკულად ამ ყველაფრის ერთად ჩადენა, რაც შეეხება სულის ნაყოფს, მინდა გითხრათ, რომ ის ყოველთვის წარმოშობს მორწმუნეებში სრულ ნაყოფს. ყველა იმ თვისებას, რომელი თვისებაც გააჩნია ღმერთის სულს. თუ სოდვილი ადამიანი თავისი ხორციელი სოდვილი ბუნებით ყველაფრის ჩადენას ვერ ასწრებს და იქამდე არ ეცემა, სულიწმიდით მონათლული ადამიანი, ღმერთის სულით მომავალ ადამიანში ყველა თვისება სულიწმიდისა ერთ ადამიანში იმკვიდრებს ადგილს და ვლინდება მისი მხრიდან, ღმერთს დიდება. როგორც ზურფასებო, შეუძლებელი არის, ხომ თახვდებით ამაში, რომ შეუძლებელია ზეციდან შობილი ადამიანი არ იყოს და შეუძლებელია წარმოვიდგინოთ, რომ მას სოდვა არ აქვს, რომ არ ჩაუდენია რაღაც. ასევე მინდა გითხრათ ზურფასებო, ასევე შეუძლებლად უნდა ჩავთვალოთ ის, შეუძლებელი ადამიანი ზეციდან შობილი იყოს და შეუძლებელია ზეციდან შობილ ადამიანში სულის ნაყოფები არ ვლინდებოდეს, ანუ ნაყოფი და თვისებები. შეუძლებელია, იმიტომ რომ ზეციდან შობილ ადამიანში ახალი ბუნება არის. ღმერთმა ჩვენში ჩადო ეს მადლი. და შეუძლებელია, თუ შენ ზეციდან შობილი ადამიანი ხარ, შენგან არ გამოულინდეს, რაზეც გვექნება ლაპარაკი. შეუძლებელია ზეციდან შობილ ადამიანში არ გამოულინდეს სიყვარული, სიხარული, მშვიდობა და ასე შემდეგ სიკეთე, გულმოწყალება. შეუძლებელია ზურფასებო. უბრალოდ თუ არ ვლინდება რაღაცა უშლის ხელს სამწყაროს, ისყარო, ხელი შემშლელი მიზეზები, მოიშორე თავიდან, ღმერთის სულს მოუხმე, გაწმინდოს ის არხი და წყაროსავით წამოვა.
ეს ნაყოფები შენ ცხოვრებაში და არა მარტო შენში მოქმედებს შენი მხრიდან გადავა შემდეგ სხვა ადამიანებზე, იმიტომ რომ წერია, შენი მუცლიდან ცოცხალი წყლის მდინარეები დინებენ, შენი შინაგანიდან გამოვეს ყველაფერი და იქნები კურთხევა სხვა ადამიანებისთვისაც, უფალს დიდება. და სულის ნაყოფები, ნაყოფი, მინდა გითხრათ, რომ ეს არის ხსნის, ადამიანის გადარჩენის გარეგნული გამოხატულება. დებით? როცა ამაზე ვლაპარაკობ, იცით რას ვამბობ, რომ ეს ჩვენი გარეგნული ქცევა კი არ არის. ეს გადარჩენილი ადამიანის შინაგანი მდგომარეობის გარეგნული გამოვლინებაა მხოლოდ. ამით შევიცნობთ, რომ ღმერთი შვილები ვართ ჩვენ, ღმერთს დიდება ამისთვის. სიყვარულზე როდესაც გვაქვს ლაპარაკი ზურფასება, სიყვარული ეს არის პირველი მახასიათებელი, ან ყველაზე დიდი სიკეთე ქრისტიანულ ცხოვრებაში. წმინდა წერილი მოგვიწოდებს ჩვენ, ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, ყველაზე დიდი მცნებარ ჯულში რა არის? გიყვარდეს უფალი ღმერთი შენი, მთელი შენი არსებით, და მეორე მისი მსგავსი არის, გიყვარდეს შენი მოყვასი საკუთარი თავებით. მოციქულმა პავლემ აღნიშნა ზრფასება ეს, და ჩვენ ვხედავთ, რომ აი აქ, აი ამ მუხში, როცა სიყვარულზე ვლაპარაკობ ჩვენ, უპირველეს ყოვლისა უნდა გავამახვილოთ ყურადღება იმ სიყვარულზე, რომელიც წერია, რომ შენი მოყვასი შეიყვარეო შენ თავზე უფრო მეტად, საკუთარი თავებით გიყვარდეს. ეს სიყვარული ძვირფასებაა. მე აღარ დავიწყებ ახლა მის განმარტებას ბერძნულ ენაში, რამდენი სახის სიყვარულია, მაგრამ მე ვლაპარაკობ ღვთაებრივ სიყვარულზე, რომელიც ვლინდება ადამიანების მხრიდან. ღმერთი ჩვენ უპირველეს ყოვლისა, ღმერთი ამ სიყვარულის წყარო. ღმერთმა თავისი სიყვარული გვაჩვენა ჩვენ, როგორც რომაელთა 5:8-ში არის, იმით გვიჩვენა თავისი სიყვარული ჩვენ და მე, რომ ჯერ კიდევ ცოდვილები ვიყავით ქრისტემ რო შეგვიყარა ჩვენ. ჩვენ ცოდვილები ვიყავით, როცა უფალმა შეგვიყარა. უფალმა თავისი სიყვარული აჩვენა კაცობრიობას და მოწაფეებს, როდესაც ელაპარაკებოდა უფალი, ელაპარაკება მათ, რომ არ არისო იმ სიყვარულზე დიდი სიყვარული, რომ კაცმა თავი გასწიროს თავისი მეგობრების გულისთვის. როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ზურფასებო ამ სიყვარულზე, ერთი რამ უნდა ვიცოდეთ, რომ ქრისტე მაშინ მოკვდა, როცა ჩვენ ცოდვილები ვიყავით. სიყვარული არ ნიშნავს, უნდა გიყვარდეს მარტო კარგი ადამიანები. სიყვარული არის ის ზურფასება, გრძნობა, რომელსაც კეთილგანწყობა ყველა ადამიანის მიმართ. სიყვარული ფაქტიურად ეს კეთილგანწყობის გამოვლენაა. ღვთიური სიყვარული ზურფასება უნდა გამოვლინდეს ჩვენი მეშვეობით, სად? პირველ რიგში ღვთისადმი სიყვარულში. და შემდეგ მინდა გითხრათ, რომ სიყვარულის გამოვლენა ოჯახიდან იწყება. ჩემო ზურფასებო, მინდა პრაქტიკული რაღაც გითხრათ. ყოველ ოჯახში, სადაც არის ძოლი, ქმარი, უპირველეს ყოვლის აქედან იწყება ოჯახი. სიყვარული ოჯახში, ეს არის რა? ორი ადამიანის, ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ და გრძნობებზე არ დავიწყოთ ლაპარაკი, ორი ადამიანის კეთილგანწყობა ერთმანეთის მიმართ. როცა კეთილგანწყობილად ეს ორი ადამიანი შეხმატკბილებულად ზრუნავს ერთმანეთზე, ზრუნავენ ერთმანეთის კეთილდღეობაზე, ზრუნავენ ერთმანეთის სულიერ მდგომარეობაზე, ლოცულობენ ერთმანეთისთვის და ცხოვრებაში ჭირია თუ ხინია, ერთად დრტვინის გარეშე ატარებენ ამ უღელს. მათი მზრუნველობა და სიყვარული და კეთილგანწყობა შემდეგ შვილების მიმართ გამოიხატება, რომელსაც ასევე მზრუნველობით ზრდიან და ზრუნავენ მათ მომავალზე. შვილების კეთილგანწყობა მშობლების მიმართ ვლინდება ზუსტად ამაში, რომ ღმერთი ამბობს, გიყვარდეთ თქვენ მშობლები, პატივი ეცით მათ. სიყვარული ეს კეთილგანწყობა არის, რომელიც უნდა ვლინდებოდეს. ოჯახის იქით კეთილგანწყობა ჩვენი უნდა ვლინდებოდეს ყველა ადამიანზე, მაგრამ ამ წუთში ახლა მე ვლაპარაკობ ეკლესიაზე. შენი კეთილგანწყობა უნდა ვლინდებოდეს ყველა ადამიანის მიმართ, მოგწონს თუ არ მოგწონს. შენს მიმართ კეთილად არის განწყობილი თუ არ არის განწყობილი. შენი კეთილგანწყობა მის მიმართ უნდა იყოს, უნდა გიყვარდეს ის ადამიანი. ჩემო ზურფასებო, მოდადებო, იესომ ასე გამოხატა, იმ სიყვარულზე დიდი სიყვარული არ არის, რომ კაცმა თავისი მეგობრების გულისთვის თავი დასდოს. შეგიძლია თავი დასდო შენი ძმისთვის, შენი დისთვის. იცით, ეს ცოტა ისეთი რაღაცა არის, რომ იესო ქრისტე როცა ქვეყანაზე იყო, ის რეალურად მზად იყო ამისთვის და ის უნდა მომკვდარიყო მათი გულისთვის, ქვეყნიერების გულისთვის და მოწაფებს იგივე სასწაულიდან და ფაქტიურად
მოწაფე მას იგივე გააკეთეს. იოანეს გარდა ყველა მოწამეობრივი სიკვდილით მოკვდა. მაგრამ იოანემაც თავის ცხოვრებაში თავი დასდო იმ იდეისთვის, იმ საქმისთვის, უფლისთვის და იმ საერთო საქმისთვის, რომელსაც თავის ძმებთან, მოციქულებთან ერთად ეწეოდა. ჩვენ თავის დადება უნდა შეგვეძლოს უფლისთვის და ერთმანეთისთვის ცხოვრებაში. ამისი მაგალითი იესომ გაჩვენა ჩვენ. ამ სიყვარულს ღმერთი იძლევა სულიწმიდის მეშვეობით. სიყვარული მარტო და სანამ იმ სიყვარულს მივახცევ ჩვენ, რომ თავი შეიძლება დასდო შენი ძმისთვის, მანამდე იცით რა არის, ცხოვრებაში ბევრი რაღაცა, რითი ჩვენი სიყვარული იცდება. იესო ქრისტე სანამ თავს დაძლებდა, იესო ქრისტემ როცა გაიგო ლაზარეს სიკვდილი, ცრემლი წამოუვიდა მას. სახარება გველაპარაკება თუ შენ ძმას და დას ეტყვი, სიყვარულზე ეტყვი, რომ გიყვარს და ეტყვი შემდეგ წავიდეს და თვითონ გამოიკვებოს და არ მისცემ რაც საჭირო არისო. არ არის ეს სიყვარული. ჩვენი სიყვარული ვლინდება ერთმანეთის მიმართ ჩვენს ცხოვრებაში, ზრფასება. ჩვენს პატიებაში ერთმანეთის მიმართ. ჩვენს გვერდში დგომაში ერთმანეთის მიმართ. ეს იქნება სულიერად, მატერიალურად იქნება. გული არ დახურო შენი ძმისთვის. სიყვარული ღმერთის არ არის ზრფასება. მარტო ის, რომ შენ უბრალოდ კრებებს ესწრებოდე. შენ მონაწილე უნდა იყო ღმერთის სიყვარულით ყველა იმ საქმისა, რომელიც ეკლესიური არის სიყვარულით. იმიტომ რომ უფალი სიყვარული არის და ის მოგვიწოდებს ჩვენ სიყვარულისთვის ზრფასება. ვისაც ამ ქვეყნიური ქონება აქვს, მაგრამ ძმას გაჭირვებაში ხედავს და გულს იკეტავს, როგორ დარჩებაო მასში ღვთის სიყვარული? უფალზიდება. და იმით შევიცნობთო, შევიცანით სიყვარული, რომ მან საკუთარი თავი გაწირა ჩვენთვის და ჩვენს უნდა გავწიროთო ჩვენი ძმებისთვის. ვერზიდება. ჩვენი სიყვარული ზრფასებაა, რომელიც სულიწმიდით იღურება ადამიანთა გულებში. ეს არ ხდება ისე, რომ ჩვენ შევიზინეთ. ღმერთის სულთან მოზიარებას მოაქვს ეს სიყვარული ჩვენს გულებში. ეს სიყვარული უტყუარი ნიშანია იმისა, ვარ თუ არა ჩვენ გადარჩენილები. იმიტომ რომ წერია 1 იოანეს 3:14, ჩვენ ვიცით, რომ სიკვდილიდან სიცოცხლეში გადავედით, რადგან გვიყვარს ძმები. ვისაც არ უყვარს, სიკვდილში რჩება. ვისაც არ უყვარს, სიკვდილში რჩება. საყვარელო გიყვარდეს ერთმანეთი, რადგან სიყვარული ღვთისაგანაა, ხოლო ყოველი ვისაც უყვარს, ღვთისაგან არის შობილი და იცნობს ღმერთს. ვისაც არ უყვარს, მისი დახსნა კითხვის ნიშნის ქვეშ ადგას ზურფასებო. ვინც ამბობს, რომ სინათლეშია და თავისი ძმა ზულს, ის კიდევ სიბნელეშია, ჯერ კიდევ. თავისი ძმის მოძულე სიბნელეშია, ბნელში დადის. და არ იცის, რომ სად მიდის, იმიტომ რომ სიბნელემ დაუბრმავა მას თვალები. ვისაც არ უყვარსო, მას არ შეუცვნია ღმერთიო. რამდენი ადგილი არის კიდევ? თუ ვინმე ამბობს, რომ ღმერთი მიყვარს და თავისი ძმა ეჯავრება, ცრუ არისო ეს ადამიანი, იმიტომ რომ თუ შენ არ შეგიძლია შეიყვარო შენი ძმა, რომელსაც ყოველდღე ხედავ, როგორ შეიძლება შეიყვარო ღმერთი, რომელიც არ გინახია? ჩვენი სიყვარული ეს პირდაპირ კავშირში არის ჩვენ ხსნასთან. ამას ლაპარაკობს წმინდა წერილი. ამ უდიდესი სიყვარულის მაგალითი თვითონ უფალი იესო იყო. და ეს უდიდესი სიყვარული ეს არის სულის ნაყოფი, იმიტომ რომ წერია, ვინაიდან ღვთის სიყვარული ჩაგვეღვარა გულებში სულიწმიდის მიერ, რომელიც მოგვეცაო ჩვენ. ნახეთ? ჩვენ ხშირად ვამბობთ, ღმერთის სულთან ერთად თუ დავდივართ ადგილს ვაძლევ, წერია, რომ ღვთის სიყვარული ჩაგვეღვარა გულებში სულის მიერ, რომელიც მოგვეცაო ჩვენ. შეუძლებელია, რა თქმა უნდა, ამ სიყვარულს მიაღწიო სულიწმიდის გარეშე. მანვე გვაუწყა თავისი სიყვარული, რომელიც სულის ნაყოფია. პირდაპირ ამბობს ფასება, მოციქული, რომ ეს სიყვარული უშუალოდ სულის ნაყოფი არის, რომელიც სულიწმიდით გვეღვრება ჩვენ გულებში. შემდეგი ნაყოფი არის სიხარული. სულის ნაყოფის მეორე გამოვლენა არის სიხარული. რაც მინდა ამაში აღვნიშნო, ეს არის, რომ ეს ის გრძნობა არ არის, რომელიც გამოწვეული არის მიწიერი სიკეთეების გამო. ჩვენ შეიძლება გქონდეს მიწიერი სიკეთეების გამო სიხარული, ემოციური, წარმატებები აქვს ბიზნესში, გიხარია, რაღაცა კარგი მოხდა ცხოვრებაში, გიხარია, რაღაცა შეიძინე, გიხარია.
მაგრამ სიხარული, რომელიც სულის ნაყოფია, ეს არ არის დაკავშირებული მიწიერ სიკეთეებთან. მიწიერი სიკეთების დროს ისედაც ყველას გვიხარია. ვის გეწყინებათ ახლა წარმატება? ყველას გვიხარია. მაგრამ როდესაც ვლაპარაკობ ჩვენ ზურფასებო სიხარულზე, რომელიც სულის ნაყოფი არის, ეს არ არის დამოკიდებული ჩვენს მიწიერ სიკეთეებზე. ეს არ არის დამოკიდებული ჩვენს მდგომარეობაზე. ეს არ არის მხოლოდ ემოციური გამოვლენა. ეს სულის საჩუქარია, რომელიც ეძლევა გადარჩენილ ადამიანს. ეს გრძნობა ზურფასებო უფრო მეტად არის გამოწვეული იმ სიკეთეების გამო, რომელსაც ღმერთის გავღებულობთ. გადარჩენილი რო ხარ, გიხარია? როცა ვლაპარაკობთ იმაზე, რომ შენი მიწიერი ცხოვრება რო დამთავრდება და უფალთან მიხვალ, გიხარია? როცა ვლაპარაკობთ, რომ სიძნელეებში იმყოფები ჩვენ და ამ სიძნელეში როცა გახსოვს, რომ უფალი არის შენს გვერდით, რომელიც გეუნება მე შენ არ დაგხვდებ, გიხარია? იესო ქრისტე ამბობდა თქვენ მოწაფეებს, უთხრა წინას არ, რომ ისინი ზურფასებო განსასწრებში ჩავარდებოდნენ, რომ დამწუხრდებოდნენ, მაგრამ თქვენი სიხარულიო გამოფწყინდება, ისე უფალი ეუბნება. მწუხარების პერიოდშიც სიხარული უფლისა ჩვენ არ გვეუბნება, რომ მარტო კეთილდღეობაში უნდა გვიხაროდეს. შეიძლება ჩვენთვის არასასურველი სიტუაციები იყოს ცხოვრებაში. და ამ არასასურველ სიტუაციებში, როცა ჩვენ გვიხარია, აი ამ სიხარულზე ამბობს წინასწარმეტყველი ნეემია: უფლის სიხარული თქვენი ძალაო. უფლის სიხარული თქვენი ძლიერება, ამბობს უფალი. უფლის სიხარული, რომელიც არ უყურებს სიტუაციებს, არ უყურებს მოვლენებს და ყველა მოვლენაში, დევნაში, გაჭირვებაში პეტრე მოციქული და იოანე სემესო და გახარებულები მოდიოდნენ. ნაცემი კაცი და გახარებული არ მინახია მეჯერ. მარტო მორწმუნე მინახია ასეთი. ისის თუ ქრისტეს სახელისთვის მოხვდა, თორე ისე რა სასიხარულო არის, როცა რაღაცისთვის მოხვდება, როცა იმსახურებ. მაგრამ ის რომ იცი, რომ ქრისტეს სახელის გულისთვის თუნდაც დევნა ქონდა შენ, ამ დროსაც გიხარია, იმიტომ რომ უფლის სულია შენზე ამ დროს. გიხარია, რომ მორწმუნე ხარ, გიხარია შენ, რომ ღმერთის ხელში ხარ, ცოცხალ ღმერთს დიდება. და ვისაც გამოუსწია, როცა ჩვენი მორწმუნე ახლობელიც მიდის უფალთან, გული გტკივავ, ტირი ვართ, მაგრამ ამ დროს გულში რაღაცა სიხარულიც არ, იმედი არის, რომ ის ადამიანი უფალთან არის. იმედი არის, რომ იმ ადამიანს კიდე ვიხილავ შენ. ჰალელუია, ცოცხალ ღმერთს დიდება. ჩვენ ეს გვახარებს ხოლმე, თუნდაც გაჭირვების დროს, თუნდაც წუხარ სიტუაციებში ჩვენ გვახარებს რაღაც. და ეს რაღაცა უფლის სიტყვაა, მისი იმედია, მისი ნუგეში არის. და როცა სიძნელეებში სიხარული შეგიძლია, ეს შენ სულიერ ძლიერებაზე მეტყველებს. გვაკურთხოს უფალმა ზურფასებო. ჰალელუია. ასევე წერია: ვინც არ გინახავთ და გიყვართ, თუმცა ვერ ხედავთ, მაგრამ გწამთ და ხარობთ გამოუთქმელი დიდი სიხარულით. იესოს გამო რამდენჯერ გაგვიხარდა ჩვენ? მარტო იესოს გამო, რომ უფალი ყვავს ცხოვრებაში, რამდენჯერ ჩვენი გული სიხარულით აღფსილა? რატომ ზურფასებო? არ გვინახია, მაგრამ ღმერთის სულმა სიყვარული ჩადო უფლისადმი და ეს ჩვენ გვახარებს. ჩვენი სიხარული ამ დროს ზურფასებო ღვთის სიხარულია და არა უბრალო სიხარული, რომ რაღაცა გაჩუქეს, ფული მოგცეს, კარგი ხელფასი აიღე, ან კიდევ რაღაცა კარგი მოხდა შენ ცხოვრებაში. თუ კარგი ხელფასი აიღე და მეორე თვეს ვეღარ აიღე, შენი სიხარული საპნის ბუშტებით გასკდება, აღარ გიხარია და ასე შემდეგ. მაგრამ თუ შენი სიხარული უფლის რწმენაზე აგებული, რაც არ უნდა მოხდეს შენ ცხოვრებაში, შენ ამ ხსნის სიხარულს არ დაკარგავ არასდროს. და ეს სული საჩუქარი და ნაყოფი არის. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. მარადითი ხარეთ უფალში, ოწერია. ჰალელუია, ღმერთს დიდება. მშვიდობა ზურფასებო. შემდეგი ნაყოფი ეს მშვიდობა არის. ამ კონტექსში ეს სიტყვა მშვიდობა ნიშნავს ადამიანის გულის სიმშვიდეს, რომელიც მომდინარეობს იმისი სრული შეგნებით, რომ ყველაფერი არის ღმერთის ხელში. თუ ჩვენ გვჯერა, რომ ყველაფერი ღმერთის ხელშია, სიმშვიდე უფლება ჩვენს გულს, ზურფასებო. თანამედროვე ბერძნულ ენაზე ამ სიტყვას აქვს ორი მნიშვნელობა. პირველი, გადმოსცემსო იმ სიმშვიდეს, რომელიც მეფობს ქვეყანაში სამართლიანი და კეთილი მმართველის გავლენის დროს. ხომ არის მაგალითად, იყო
კეთილი იმპერატორი, მშვიდობა იყო, სამართლიანობა იყო და ხალხს ჰქონდა სიმშვიდის განცდა. არ როცა რომელიმე ქალაქში, არ რომელიმე სოფელში წესრიგი არის და მშვიდობა არის, მოსახლეობას უჩნდება სიმშვიდის განცდა. მაგრამ დღეს, როცა ჩვენ ლაპარაკობ სიმშვიდეზე, რა თქმა უნდა ეს სიმშვიდეც, იქიდან გამომდინარე არის, რომ ჩვენ გუჯერად გვწამს, რომ ყველაფერი ჩვენი ღმერთის ხელში არის. ყველაფერი ჩვენი ღმერთის კონტროლის ქვეშ არის. ის არის ჩვენი მეფე. და მისგან მოდის სიმშვიდე ჩვენს გულებში. როცა სიმშვიდეზე ვლაპარაკობ ზურფასება, როგორც სიხარული არ არის დამოკიდებული ვითარებებზე, ასე მშვიდობაც არ უნდა იყოს დამოკიდებული იმ ვითარებებზე, რომელიც ჩვენს გარშემო არის. ჩვენს გარშემო შეიძლება ყოველთვის ზურფასებო არ იყოს სასურველი მომენტები, მეთანხმებით. როცა რაღაც მწუხარებას გადიხარ, როცა რაღაც არასასიამოვნო მომენტი არის შენ ცხოვრებაში, მე მამაგრებს რომაელთა 8:28. დაგწერია, რომ ყველა ქრისტიანმა იცის, ღვთის მოყვარულებს, მისი განზრახვით მოწოდებულებს ყველაფერი სასიკეთოდ ეწევა. ამინ. და როცა ეს ვიცით ჩვენ, არასასურველ ვითარებაში, რომ თურმე მე მორწმუნეს ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი, შეიძლება ეშმაკი გიმზადებს რაღაცას, შეიძლება ეშმაკმა დაგიდო შენ რაღაც წინ, მაგრამ ამ დროს ერთი რამ უნდა გვახსოვდეს. ადამიანებმა იციან ხოლმე თქვა, ეშმაკს არ აზინავსო. მაგრამ ამ დროს შენიც უნდა გახსოვდეს, თუ ეშმაკს არ აზინავს და ეს გწამს, მაშინ უფრო მეტად უნდა გახსოვდეს, რომ შენ ღმერთზე წერია, რომ იგი ყოველთვის ფხიზლობს შენზე. მას არ ზინავს არასდროს. ეშმაკი ყველგან ყოფი არ არის, ის უნდა ვიცოდეთ. ეშმაკს ყოველთვის არ შეუძლია ყველგან ზიანი მოგაყენოს. თავისი დემონური ძალების მეშვეობით მართავს სამყაროს, მაგრამ ღმერთი ყველგან ყოფილი არის. ის ყველგან არის, ღმერთს დიდება ამისთვის. ამიტომ თუ შენ ცხოვრებაში რაღაც მოვიდა, იცი რაც მოვა ცხოვრებაში, ერთი რამე უნდა გითხრათ, ეს კარგად ვისწავლე. ნერვიულობა აღარ შველის იმას. რაღაცა მოხდა, მოგპარე საბურავი, ნერვიულობა აღარ შველის. მანქანა დაამტრიე, ნერვიულობა აღარ შველის. რაღაცა მოხდა, ნერვიულობა აღარ შველის. ვიღაც გარდაგეცვალა, ნერვიულობა აღარ შველის. აბსოლუტურად, როცა რაღაც ხდება, ზედმეტი ადამიანური განცდები საზიანო შეიძლება იყოს. ამ დროს უნდა იცოდე, შენი ღმერთი ცოცხალია. შენი ღმერთს ყველაფერი კონტროლის ქვეშ აქვს. და ყველაფერი, თუ შენ გადალახავ მას ვაჟკაცურად, თუ ღმერთზე იქნები დაიმედოვნებული, ის რაც დღეს ეშმაკმაც რომ მოგიტანოს შენ რაიმე საქმე, უფალი სასიკეთოდ შემოგეტრიალებს შენ. იმდრო ყველაფერი სასიკეთოდ გეწევა. ღმერთს დიდება ამისთვის. როცა ზურფასებო, აი ეს უბრალო სიტყვა, უბრალო აღარ არის, მაგრამ მუხლი, ერთ-ერთი რიგითი მუხლი, გვწამს. და ღმერთს ვენდობით, სულიწმიდა ჩვენს გულში მოაქსიმშვიდე და სიხარული. ღმერთს დიდება, ნუ შეკრთებაო თქვენი გულები, იწამეთ ღმერთი და მიწამეთო მეთქვა უფალმა. ღმერთს დიდება. სულძელობა. შემდეგი ნაკოფი. ოქროპირმა ეს განსაზღვრა როგორ. როგორც იმ ადამიანის კეთილ განწყობა ან კეთილი ნება, რომელსაც აქვს ძალაუფლება და ძალა, რათა შური იძიოს, მაგრამ ამას არ აკეთებს, როგორც კეთილის მოქმედი ადამიანი, რომელიც ნელი არის სხვაში. ეს გადმარტა იოანე ოქროპირმა. და მან თქვა, რომ ეს ის ადამიანის კეთილ განწყობაა, ნება, რომელსაც აქვს ძალა იმისი, ძალაუფლებაც გააჩნია, შური იძიოს ადამიანზე, რომელმაც ცუდი გაუკეთა მას, მაგრამ ამას არ აკეთებს. არ აკეთებს განა იმიტომ, რომ არ შეუძლია. არ აკეთებს იმიტომ ზურფასებო, რომ ის როგორც კეთილის მოქმედი ადამიანი, ნელია რისხვაში. ცოცხალ ღმერთს დიდება. სულძელობა მოიაზრება ზურფასებო, როგორც მდგრადი და მტკიცე, როცა მდგრადი ხარ და მტკიცე ხარ, იმ დამცირებებისა და წყენის წინაშე, პირისპირ, რომელსაც სხვა ადამიანები გაყენებენ. და მზადყოფნა, რომ მშვიდობი სიმშვიდით გადაიტანო უსიამოვნო და მტკივნეული მომენტები. არიან, როცა ადამიანებმა შეიძლება თავიანთი უჯკუებით, უგუნურობით, რაღაცა ტკივილი მოგაყენონ. ისიც ინთება ხოლმე ამ დროს ადამიანის გულში სურვილი რაღაცით სამაგიერო გადაუხადო. გავცე თუ არა პასუხი ახლა ამ SMS-ს. გავცე თუ არა პასუხი ახლა ამ ყველაფერს, მაგრამ როცა გადაივლის და ისევ სულის მართლობის ქვეშ შეიყვა შენ თავს, შენს გულს ეუფლება გრძნობა, რომელსაც სულგრძნობა ქვია და შენ პატიობ.
აღარ გადაუხდი სამაგიეროს. შეგიძლია ეს ადამიანი საშკაროზე გამოიყვანო. შეგიძლია ეს ადამიანი დაამცირო ყოველას თვალწინ. გაუტეხო სახელი, გაუტეხო რეპუტაცია, იმიტომ რომ აქვს ასეთი რაღაცები. მაგრამ როცა ამას არ აკეთებ, ეს სულგძელობაა შენი. არის ზურფასებო ცხოვრებაში ბევრი რამ. როცა შეგიძლია შურის იზიო, როცა შეგიძლია პასუხის გასე, როცა შეგიძლია შენ ყველაფერი გააკეთო იმ ადამიანის საწინააღმდეგოდ. მაგრამ შენ ამას არ აკეთებ. იმიტომ რომ დროს შენს გულში სულის ნაყოფი ვლინდება, სულგძელობა. არ დადიხარ იმის დონემდე, პატიობ მას. დააგრძელებ შენ ცხოვრებას. იესო ქრისტესთან ერთად. ღმერთს დიდება და მადლობა. ღმერთზე ძალიან ხშირად წერია ხალახთმაში, რომ ის სულგძელი არის. რომ სულგძელობით ელოდება, სულგძელობით პატიობს ღმერთი. ის სულგძელია და ეს გრძნობა უნდა იყოს კიდევა ჩვენს გულებში. ღმერთს დიდება და მადლობა ამ ყველაფრისთვის. ჰალელუია. ჩვენი დრო იწურება უკვე ზურფასებო. არის კიდევ რა თქმა უნდა სხვა ნაკოფებიც, გამოვლინება ნაკოფებისა და ძალიან მოკლედ მინდა რომ ბოლომდე შეიძლება განმარტება ვერ გავაკეთოთ, მაგრამ თავარ რაღაცებს ვიტყვი. სახიერება არის შემდეგი ასეთი ადგილი. როცა სახიერებაზე ვფიქრობდით ზურფასებო, ესეთ ეს სიტყვა არის, რომელიც ზუსტად აი სხვადასხვა თარგმანებში ცოტა ძნელია მისი კომენტარი გააკეთო, იმიტომ რომ ზოგიერთ სხვა თარგმანში სხვა დანიშნულება აქვს, მაგრამ რაღაცა ის სპეციფიკური სიტყვა არის, რომელსაც ზოგიერთები განმარტავენ და როგორც არ უნდა განმარტავდნენ, აი ეს განმარტებები ყველა მაინც დადებითი არის და შეესაბამება სულის გამოვლენას. შეიძლება ზუსტად იმ სიტყვაში ვერ ჯდებოდეს და სხვა სიტყვა უფრო იყოს მისი განმარტებელი, მაგრამ რადგან არაერთაზროვანია კომენტარებში და სიტყვა სახიერი მაგალითად ზოგან არის როგორც სიტკბოება გადათარგმნილი, როგორც რაღაც კარგი გადათარგმნილი, მაგრამ ისეთ რა არის, როგორც არ უნდა იყოს მისი საერთო ასეთი დახასიათება ასეთი არის, რომ სახიერება არის როგორც დიცულოვნების უმაღლეს საფეხურსაც უწოდებენ და განსაზღვრავენ როგორც ყველა ღირსების მფლობელი სახიერი ადამიანი, რომელსაც სარგებლის მოტანა შეუძლია, რაღაც კარგის მოტანა შეუძლია ადამიანის ცხოვრებაში. ანუ სახიერება ეს არის კიდევ ერთი განმარტავს კეთილგანწყობა მოქმედებაში. ის კეთილგანწყობა, რომელიც ღმერთმა გამოავლინა ადამიანების მიმართ, როცა ადამიანი ავლენს სხვების მიმართ. ერთ-ერთი კომენტატორი ამბობს, სახიერება ეს არის ხასიათის სირბილე, განსაკუთრებით დაბლა მყოფ ადამიანებთან. ანუ ხელმძღვანელისა შეიძლება ვთქვათ თავის ქვეშერდობებთან, რომელიც ხდის ზურფასებო მის დამოკიდებულებას ადამიანებთან, რომლებიც შეიძლება რაღაცით მასზე დაბლა არიან, როცა განსაკუთრებით მათთან იქცევა ზრდილობიანად, თავაზიანობით. ეს ხდის ადამიანს როგორც მისი სახიერი ქმედება ადამიანთა წინაშე. ამ ხასიათს ზურფასებო არაფერი საერთო არ აქვს სისუსესთან. სუსტ ადამიანმა შეიძლება ძლიერების წინაშე ქედის მოიდრიკოს, თავის დაიმდაბლოს, ხო, თავაზიანადაც მოექცეს, მაგრამ როგორც კი აღმოჩნდება თავისზე ქვემდგომებთან, მაშინვე იკარგება ეს სახე და ეს თავაზიანი ადამიანი ხდება მბრძანებელი, დიქტატორი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ხასიათის სირბილესთან არ არის, რაღაც სისუსესთან დამოკიდებული არ არის, ეს სულის ნაყოფია, რომელიც ვლინდება თავაზიანობაში, სიყვარულში, სიკეთეში, ყველა ადამიანის მიმართ, თავის ქმედებებში. ქართულად არის ასეთი სახე დაკარგა ამ ადამიანმაო. აქაც რაღაცა იგულისხმება, ხომ? რაღაცა გამოავლინა ისეთი, რამაც მისი სახე, რომელიც წარმოადგენდა რაღაც შეხედულებას იმ ადამიანის მიმართ, წამში წაიშალა. თუ ადამიანს ჰქონდა ისეთი სახე, რომ ყოველთვის კეთილის მოქმედი გეგონა და მშვიდი და უცბად გაბრაზდა და გადმოამთხია, ამ დროს შენ დაინახო, რომ ის სახე აღარ აქვს ამ ადამიანს და შეიძლება თქვა ის სახე დაკარგაო. ანუ სიტყვა სახიერება არა, აი ბოლომდე არ ვიცი როგორ გამარტო, მაგრამ ყველაფერი აი ამასთან ერთობლიობაში კავშირში არის, როდესაც ადამიანის გამოვლენა ყველაფრით კარგია, სარგებლის მომტანია და ქრისტეს სახეს ატარებს ყველა ადამიანის თვალწინ ყოველგვარ მოქმედებაში. სიკეთე, რომელზეც არის ლაპარაკი ზურფასებო, ზოგიერთ თარგმანში არის როგორც გულმოწყალება, ასე ნათქვამიც. ეს თვისება გამოხატავს, როცა სიკეთეზე ვლაპარაკობთ, სულიერ სიკეთეს, რომელიც ვლინდება
ადამიანებთან დამოკიდებულებაში როგორ? როგორც სირბილეში, ისევე არაგულგრილობაში და ვლინდება მზადყოფნაში ყოველთვის ვიღაცისთვის გააკეთო კარგი. სიკეთე გააკეთო ვიღაცისთვის. ყოველთვის როცა ადამიანში ეს მზადყოფნა არის. სიკეთეს და გულმოწყალებას ჩვენ ერთად ვხედავთ ზურფასებო რაში? როცა სამარიელზე ლაპარაკობს იესო ქრისტე. როცა სამარიელი სიგავში ვხედავთ რომ ადამიანი რომელიც დაჭრეს ყაჩაღებმა და დააგდეს, გამოიარა მღვდელმა, ლევიანელმა, შემდეგ გამოიარა წარმართმა სამარიელმა და ჭრილობები მობანა მას, სახედარზე შეესვა. მიიყვანა სასტუმროში, დააბინავა, იზრუნა მასზე, გადაიხადა ფული. და ეს იყო მისი მოყვასი. მან გამოხატა ზურფასებო რა, სიკეთესთან ერთად მოწყალე გული ჰქონდა მას. შეიძლება ადამიანმა სიკეთე გააკეთოს, მაგრამ გააკეთოს რისთვის? მარჯვენამ და მარცხენამ დაინახოს. ყველამ გაინახოს ის სიკეთე. ალბათ ხედავთ ხოლმე, ხო? რაღაცა რამდენიმე ყუთი დაარიგა და ხუთი ტელევიზია მისდევს უკან. რა სიკეთე გააკეთა? როგორი ქველმოქმედია? მაგრამ ისეთ რა, იმ ადამიანს შეიძლება იმ წუთში სულაც გულმოწყალეობა არ ამოძრავებდეს. გააკეთა საქმე, სიკეთე ჩაეთვალა. მაგრამ სამარიელი სიგავში ჩანს, სიკეთე და გულმოწყალება შეებრალა, შეეცოდა და მოუარა. ღმერთს დიდება ამის ზურფასება. ამიტომ ისეთ რა, შეიძლება მოციქულმა ისეთ რა კარგად გამოხატა, ეს მუხლი ჩემთვის ცოტა აღმოჩენაც იყო. ძნელად თუ ვიმე მოკვდება მართლისთვის. ნახეთ რას ამბობს? ძნელად თუ ვიმე მოკვდება მართალი ადამიანისთვის. შეიძლება მართალი ადამიანი იყოს ჩვენში. მორალური ზნეობრივად შეიძლება ისეთი იყოს მისაბაძიც და შეიძლება ვიღაც მზად იყოს კიდეც. ეჭვის ქვეშ არის დაყენებული, იმისთვის თავი გასცილოსო. ძნელად თუ ვიმე მოკვდება მართლისათვის, ხოლო კეთილისთვის შესაძლოა ვიმე კიდევაც გაბედოს სიკვდილიო. ნახეთ, მართალი და კეთილი. შეიძლება დიდი ზნეობის მატარებელი იყოს, მაგრამ კეთილი არ იყოს. მაგრამ თუ ადამიანი კეთილი და მოწყალე არის სხვების მიმართ, წერია რომ ვიმე კიდევაც შეიძლება გაბედოს იმისთვის სიკვდილიო. უფალს დიდება და მადლობა. და იცით რა არის? აი აქ იცით რა არის? აქ ჩვენ გველაპარაკება უფალი ამ სიტყვით, იცით რას? რომ ჩვენ უნდა გქონდეს სიკეთესთან ერთად დამოკიდებულება, გულმოწყალეობა. რასაც აკეთებ, გააკეთე მოწყალებით, სიკეთით გააკეთე შენ. ასევე შეიძლება ვლინდებოდეს ზურფასებო არა მატერიალურ საქმეში მოწყალება. მაგალითად, იოსები მართალი ადამიანი იყო. და როდესაც აღმოაჩინა, რომ მისი მეუღლე მარიამი ფეხბძიმედ იყო და ჯერ არ იცოდა, რომ სულიწმინდისგან იყო ფეხბძიმედ, როცა არ იცოდა და დაინახა, იოსებმა იფიქრა, რომ მარიამმა უღალატა მას. რჯულით შეეძლო მას, სახალხოდ გაეშვა, შეერცხვინა. მაგრამ ის მართალი ადამიანი იყო და ამ მართალ ადამიანს უყვარდა მარიამი და თავის საყვარელი მარიამი ვერ გაიმეტა ამისთვის და დააპირა, რომ ჩუმად საიდუმლოდ გაეშვა, რომ არავის არ გაეგო. ეს ლაპარაკობს მის გულმოწყალებაზეც. დებით? თუნდაც როცა ღმერთმა გაუხსნა ლაპარაკი აღარ იყო იმაზე, როცა ღმერთმა უთხრა, რომ ეს ღმერთისგან შობილი ყრმა იყო მის გულში. დაგვეხმარო ზურფასებო. როგორც დავითი ამბობს, სიკეთე და წყალობა ღმერთისა კვალდაკვალ დამდევსო მე. როგორც ღმერთის სიკეთე და წყალობა დაგვდეს კვალდაკვალ, ასე ჩვენს, ჩვენს ცხოვრებაში ერთხელ დეილი ერტონი იყო აქ ერთი მასწავლებელი, სულ სხვა ჭრილში დაგვანახა ეს მუხლი, რომ როცა ადრე ფიქრობდიო, რომ ყოველთვის ღმერთის წყალობა და სიკეთე უნდა კვალდაკვალ დამყვებოდესო, მაგრამ როცა სულიერად გავიზარდო, ეხლა ცოტა სხვანაირად ფიქრობო. განა ამ მუხს უარყოფდა, მაგრამ ამბობდა, რომ ჩემს ცხოვრებაში მინდა, რომ სხვებთან მიმართებაში სიკეთე და წყალობა თან დამყვებოდესო. როგორც ღმერთს აქვს სიკეთე და წყალობა ჩვენს მიმართ, ასე ჩვენ უნდა გქონდეს სიკეთე და წყალობა სხვების მიმართ. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. ერთგულება ეს არის ისეთი ნაყოფი ზურფასებო. ადამიანმა გითხრათ ამაზე, სხვა დროს ვილაპარაკებ ერთგულების თემაზე, მაგრამ ამ წუთში მინდა გითხრათ, რომ ერთგულება ეს არის სულის ნაყოფის გამოვლენა, რომელიც ვლინდება თავდადებაში, სამართლიანობასა და პატიოსნებაში. იმის მიმართ, რასაც ვაღიერებ და რასაც ვპირდები სხვებს. ამ სიტყვით განისაზღვრება ის ადამიანი, ვისზენ ნდობა შეიძლება, ვისზე დაყრდნობა შეიძლება. ეს ადგილი სხვა თარგმანში როგორ არის რწმენა, არა მე მგონი? ხო, ხო, იცით რა, სხვა თარგმანში რწმენად არის, მაგრამ უფრო ზუსტი თარგმანი, რომელსაც რწმენას თავისი დანიშნულება აქვს, უფრო ზუსტი თარგმანი აქ ლაპარაკობს
ვერნას ასეთი სიტყვა არის რუსულში, ანუ ერთგულება. ეს არის სანდო, საყრდნობი ადამიანი, ვისაც ენდობი, ვისაც გაქვს იმისი გათვლა, რომ ეს ადამიანი არ გიღალატებს. უპირველეს ყოვლისა, ღმერთია ერთგული, დიდიაო შენი ერთგულება. და ყოველი მორწმუნე ადამიანი, ამ თემაზეც ბევრია სალაპარაკო, მაგრამ მინდა გითხრათ, ყოველი მორწმუნე ადამიანი უნდა გამოირჩეოდეს ამ თვისებით, როგორც ღმერთია ერთგული, შენ უნდა იყო ერთგული. სიკვდილამდე ერთგული იყავიო, წერია. ჩვენ უნდა ვიყოთ სიკვდილამდე ერთგული ჯერ ჩვენი ღმერთისა. უპირველეს ყოვლისა, ერთგულება, სულის ნაყოფი, რომელიც ვლინდება ჩვენში, ერთგულებად გვამყოფებს ღვთისინაშე. და შემდეგ ერთგულება ვლინდება, მინდა გითხრათ, უპირველეს ყოვლისა ისევ ოჯახ შევეხები, ერთგულება ოჯახში. ერთგულება ქმრის მიმართ, ერთგულება ცოლის მიმართ, ერთგულება შვილების მიმართ. შემდეგ ერთგულება, როცა გამოდივართ სახლიდან, ერთგულება ბიზნესში, შენს თანამშრომლებთან, შენს ხელმძღვანელობასთან, ერთგულება მსახურებაში. ერთგულების გამო წერია ზურფასებო ბიბლიაში, რომ კარის მსახურები, როცა აირჩია დავითმა, ერთი თვისება იყო მათი ერთგულების გამო. ერთგულებას აფასებს უფალი. ერთგულ ადამიანებს ირჩევს უფალი. ერთგული ადამიანები ცხოვრებაში სანდონი და საყრდენი არიან. რამდენჯერ ყოფილა, რომ ადამიანს ენდობი და თურმე ისეთი სანდო ადამიანიც არ გამოჩენილა. საქმეში გიღალატა, რაღაცა მოკპარა, რაღაცაში ერთგული არ აღმოჩნდა. ადამიანებს იმედები გვეკარგება ხოლმე შემდეგ ადამიანებზე. ერთგულება სულის ნაყოფია. ერთგულება სულის მიდისგან მოდის ადამიანის გულში. ერთგულება ღმერთისთვისება და ღმერთის სული დებს ადამიანში ერთგულებას. ვიყოთ ერთგული ერთმანეთის მიმართ ზრფასებო. ვიყოთ ერთგული იმ დიდებული საქმის მიმართ, რომელზეც ერთად გვიკედია ხელი. ეს უფლის საქმე არის. და ერთგულები ზრფასებო, გავატაროთ ჩვენი ცხოვრება. ამენ. ღმერთს დიდება და მადლობა ამ ყველაფრისთვის. მე აქ შევჩერდები, იმიტომ რომ ჩვენ ზიარებას უნდა მივიღოთ. არის კიდევ ერთი ორი თვისება, იმაზე სხვა დროს ვილაპარაკებთ. მოდი ჩამოზრფასებო. აი ამ ყველაფრის ფონზე ბოლოს ერთ რაღაცას ვიტყვი. ეს ყველაფერი სულისგან მოდის ადამიანის ცხოვრებაში. და ერთხელ იოანე ოქროპირმა ისე მის სიტყვას მოვიშვალება აღნიშნა. და შედარება გააკეთა, რომ ადამიანები, რომლებიც აი ჯულზა და მადლზე ცხენებიო, რომლებიც მათრახის დაურტყმელად აკეთებენ იმას, რაც უნდა გააკეთონო, მათ სულაც არ ჭირდებათ მათრახიო. და მოციქული პავლემო დიდი სიბრძით აღნიშნა, რომ რჯულის მათრახი არ არის საჭირო ზრფასებო მათზე, ვინც მადლის ქვეშ ცხოვრობს. ვინც სულით მავალი არის, მათ არ ჭირდება ორჯულის მათრახიო. თუ ჩვენ ღმერთის სულში დავდივართ ზრფასება, ეს ნაყოფები ღმერთის სულის გამოვლენა ჩვენში და ისი მოქმედებს ზრფასება. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. ვინც სულით დადის, ის არ არის ორჯულის ქვეშ. ამიტომ მოდი ზრფასება ჩვენ ამ ლოცვაში ღმერთს ვთხოვოთ და შევევედროთ. თუ რაიმე არის ისეთი, რა ჩვენ ცხოვრებაში ზრფასებო არ შეესაბამება ამ სულის ნაყოფს, იმას ნუ დაკარგავ. შენ ზეციდან შობილი ადამიანი შინაგანში ამისთვის ახარ მოწოდებული. შენ არ ახარ მოწოდებული ლოთობისთვის, მკვლელობისთვის, ჯადოქრობისთვის, უცმინდურებისთვის. ეს ცხოვრება დამთავრდა. შენ აი ამისთვის ახარ მოწოდებული. და ღმერთის სულს მიეცი ადგილი. ღმერთის სულს მიეცი შენში გასაქანი. რომ ღმერთის დიდებულმა სულმა გამოავლინოს ყველა ეს ნაყოფი შენს ცხოვრებაში. ამინ.